მშვიდობის. ეს 21 დეკემბერია. კუჩობათი დღე. გვიღურებთ პიროზე. BMG-ს ერთ-ერთი წარმომადგენელი და ამ პროექტის ავტორი გიორგი ისაკაძე ვარ. აქვს პატივი. კუჩობათ დღეს მორიგი საქმე ინდილა წარმოგიდგინოთ. ეს გიორგი კვირიკაშვილის მთავრობას ნდობას გამოუცხადებენ. სოჩოს არაფერი მოასწავებდა ნებებს, რომელიც საღამოს თბილისის პარლამენტის საკომიტეტო დარბაში საპარლამენტო ოპოზიციასთან შეხვედრებს მოყვა. ეს დამტკიცება რომ არ იქნებოდა, მთავრობის დამტკიცება ფორმალური, როგორც ეს მრავალი წლის განმავლობაში ხდებოდა, ყველამ ვიცოდით, თუმცა ნებებზე, გადაჭარბებულ ემოციებზე და მოსაკლისებულ თმენის ვალდებულებაზე თუ პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის ბოდიშის მოხდა დასჭირდებოდა, ამას არავინეოდა. პოლიტიკური გადაცემები კიდევ ბევრ ეთერს და ეთერებს გადაცემებს მიუძღვნიან ამ თემებს. ასე მე დავრჩები ვალში Forbes-ის თუ ჩვენი სხვადასხვა მედია პლატფორმებიდან. ჩემი პირადი მოსაზრებები გაგიზიაროთ ამ თემაზე. რომელზე ეს ზომ დააფრთიანა გუშინ კვირიკაშვილის გადადგომაში მომლოდინე ისი ოპონენტები და მოწინააღმდეგეები. სხვათა შორის ეს არ ეხება მხოლოდ პოლიტიკურ ოპოზიციას. კვირიკაშვილს მოწინააღმდეგეები არც საკუთარ გუნდში აკლია, სახელად ქართული ოცნება. მოდი მე ჩემთვის გაცილებით კომფორტულ ეკონომიკის თემებს დაუბრუნდები, თუმცა პირობას გაძლევთ კვირიკაშვილის თემაზე აუცილებლად მექნება საუბარი პირდაპირ ეთერში და ფორბსის ფურცლებიდან უახლოეს მომავალში. ერთი რაც დაზუსტებით ვიცით, ქალბატონებო და ბატონებო, 1 იანვრიდან პრუდენციული ნორმების გამკაცრება გაკოტრების თეორიულ დაშვებებსაც უკავშირდება. გადამხდელების სახსრების დაცვის მიზნით პირველ ტალღაში სამი ბანკი მოხვა, ეს გახლავთ: TBC, საქართველოს ბანკი და Liberty. 2.5%-ით პირველი ორი, ხოლო Liberty 1.5%-ით. ეს არის სისტემური ბანკების ბუფერი, სრულად 4-წლიან ვადაში უნდა შევისოს. პირველი ეტაპი კი სწორედ 2018 წლის ბოლოს უწევს. 1%-ის დამატება ევალება TBC ბანკს და საქართველოს ბანკს, ხოლო 0.6%-ისა Liberty-ს, რომელიც სისტემურებთან სოციალური ვალდებულებების მომსახურების ნიშნით მოხვდა. ამ დროისთვის ბანკებს კაპიტალის ადეკვატურობის 10.5%-იანი კოეფიციენტი მოეთხოვება. რამდენიმე კოეფიციენტი მოქმედებს პარალელურად ბაზელ 1, 2 და 3-ის ფაქტებში, ხოლო 1 იანვრიდან ეს ყველაფერი იხვეწება და საქმე მხოლოდ ბაზელ 2-ის და 3-ის პირობების დაცვასთან გვექნება. სხვათა შორის Fitch-ის გუშინდელ რეიტინგს მყისიერად გამოეხმაურა ბანკი ქართულ, რომ კაპიტალი ამ ბანკს საკმარისი მეტი აქვს და ისინი არიზიარებენ სარეიტინგო სააგენტოს პოზიციას რისკებთან დაკავშირებით, რომელიც რაც მას გუშინ ქართუსთან მიმართებაში დააფიქსირეს. სხვათა შორის ეს არ არის ერთადერთი ინფორმაცია, რაც ბანკ ქართუს უკავშირდება. რამდენიმე კვირაა ჩვენი სხვადასხვა წყარო, კერძო თუ საჯარო სტრუქტურებში გვიდასტურებს, რომ მიდის აქტიური მოლაპარაკებები Liberty ბანკის მიერ ქართუ ბანკის შეძენაზე. ეს ის Liberty ბანკია, რომელიც რამდენიმე კვირის წინ კომპანია Honeywell Partners-მა შეიძინა, რომლის მთავარი აქციონერი და მმართველი პარტნიორი ირაკლი რუხაძეა. ის კი თავის მხრივ წლებია პატარგაციშვილების აქტივების დიდი ნაწილის მმართველია, ბადრი პატარგაციშვილის სიცოცხლეშივე და მისი გარდაცვალების შემდეგ. ესეც არ არის ერთადერთი ინფორმაცია Liberty ბანკზე, რომელსაც აქვს ამბიცია სიდიდით მესამე ბანკად ჩამოყალიბდეს საქართველოში. ჩვენი ინფორმაციით, თავად Liberty ბანკში მიდის საკმაოდ აქტიური კონსულტაციები საერთაშორისო საფინანსო კომპანია For Finance-თან შესაძლო პარტნიორობაზე Liberty ბანკის შიგნით. ჩვენი ინფორმაციით, Liberty-ის დაახლოებით 50%-ის შეძენაზე ინტერესი For Finance-ის სათაო ოფისმა გამოხატა. ვინც არ ხართ საქმის კურსში, გეტყვით, რომ For Finance-ი საერთაშორისო გლობალური ფინანსური ინსტიტუტია. იგი 2008 წელს დაარსდა და ამ დროისთვის უკვე 5 მილიარდ ევროზე მეტ პორტფელს ფლობს, რითაც 15 მილიონზე მეტ მოყვარებელს სხვადასხვა ონლაინ და დიჯიტალ მომსახურებას უწევს. ხოლო და კიდევ გასახსენებლად, რომ მთელი სურათი უკვე დაინახოთ ლადო გურგენიძე,
რომლის სახელსაც უკავშირდება Liberty Bank-ის ფეხზე დადგომა და შემდგომ წარმატებით გასხვისება. Ისე წინასწარი მონაცემები, რაც ვიცი 2017 წელსაც Liberty Bank-ი საკმაოდ წარმატებით ჩახურავს. Მოკლედ, ლადო გურგენიძე, სწორედ აი ამ For Finance Group-ის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ. საბანკო ბაზრის მიმოხილვის ამ ნაწილს ეროვნული ბანკის ინფორმაციით შევაჯამებ. მიმდინარე წლის ნოემბერში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 58 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 13 მილიონ 700 ათასი ლარით მეტია გასული წლის ნოემბრის მაჩვენებელზე. იანვარ-ნოემბერში ჯამში კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 717 მილიონი შეადგინა. აქ ზრდა გასული წლის ანალოგიურ 9 თვიან უკაცრავად 10 თვიან პერიოდთან შედარებით არის 26.9%-იანი, ანუ ზრდა. მიმდინარე წლის იანვარ-ნოემბერში კი ბანკებმა მოგების გადასახადის სახით სახელმწიფო ბიუჯეტში 79 მილიონი ლარი გადაიხადა. კიდევ მივაგენით ქართულ ბიზნესში მიმდინარე ამბებიდან საინტერესოს თქვენთვის. დილა ადრიან 2010 წლის შემდეგ პირველად კომპანია ამალთეას აქციებზე გარიგება დაფიქსირდა. GBC-ის ინფორმაციით არასაბირჟო გარიგებით კომპანიის 187,300 აქცია გაიყიდა, რაც კომპანიის 31.8%-ი წილის შესაბამისია. როგორც მოგახსენებთ, ინფორმაციას GBC ავრცელებს. პაკეტის ღირებულება 103,015 ლარი გახლავთ და გამოდის, რომ 1 ლარის ნომინალის 584,511 აქცია მას ჯამში აქვს გამოშვებული. ამალთეას სამი მსხვილი და ათეულობით წვრილი აქციონერი ყავს. კომპანიის მაჟორიტარი აქციონერები არიან გიორგი ნემსაძე, მანანა მიმინოშვილი და კახაბერ ჩოჩია, ხოლო ამ კომპანიის პრეზიდენტია ექსპარლამენტარი და ბიზნესმენი ზურაბ ცგიტიშვილი. მოკლედ, მოკითხვები და წარმატებები ამალთეას, ერთპირველ ბიზნეს პროდუქტების კომპანიას საქართველოში და თბილისში, ჩვენი ეკონომიკის მეტადრე კაპიტალისტურ ელსებზე გადაყვანის შემდეგ, ყველა სხვა აქციონერებს, საკონტროლო პაკეტის მფლობელებს თუ მინორიტარებს, და ეს მხოლოდ დასაწყისია. უამრავი ინფორმაცია გელით წინ, რომელიც BMG-ს გუნდმა თქვენთვის მოამზადა. 21 დეკემბერს ძილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ შავლა ცხაკაია საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე, რუსუდან რამაზაშვილი ფრეგოს გენერალური დირექტორი, ნინო ლონგურაშვილის თუმარი საქართველოს ენერგების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი სალომე ნანებაშვილი იქნება, მარიამ ადამია დავით რამაზაშვილს გრეიფის გაყიდვების მენეჯერს მასპინძლობს. ყველა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპირველზე. ფინანსთა მინისტრის თქმით, დღეს დაბრუნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობისთვის იქნება. Citroën-თან დაკავშირებით განცხადება საფრანგეთის ჩომაც გაავრცელა. საქართველოს პარლამენტში კი განახლებული სტრუქტურით მთავრობის დამსადგმელად ქუთაისში ემზადებიან. მინისტრების საკომიტეტო მოსმენები გუშინ შედგა. დღეს უკვე ქუთაისისკენ ჰერი მედიას და პოლიტიკოსთა კრიტიკული მასა სრულად მობილიზებულია დასავლეთ საქართველოს დედაქალაქში. სანამ ცენტრალური მთავრობის წევრები ნდობას დეპუტატებისგან კიდევ ერთგზის მიიღებენ, დედაქალაქის მაცხოვრებელთა უმრავლესობის მხრიდან ნდობის მანდატი დახჭურულმა კახა კალაძემ გუშინ მთავრობის ხდომაზე, დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე ტრადიცია არ დაარღვია და Facebook Live-ით გახსნა შეკრება. თბილისის მთავრობის ხდომიდან სიახლეებით და ვატყობთ, რომ არ მხოლოდ სიახლეებით, და რა არის ეს არასიახლეები, ანა ლაპიაშვილი შემოგვიერთება. დიახ, მშვიდობის გიორგი, მე სამბი მაყურებელს. გუშინელი დღის წესრიგ გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე დედაქალაქის ხელმძღვანელმა ძირითადად წინა საახალწლო სამზადისის და დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ გაგვაცნო ინფორმაცია, რასაც უკვე ქუჩების საცობებისაგან გათავისუფლების გეგმისთვის თამდევი პროცედურებიც მოხდა. ყვითელი მიკროავტობუსებისათვის რამდენიმე ქუჩაზე ყველგან გაჩერების შესაძლებლობა შეიზღუდება, ანუ ფლატ ხელის დაქნევაზე აღარ გააჩერებენ. მგზავრებისათვის ტრანსპორტი მხოლოდ საგანგებოდ მოწყობილ
გაჩერებებზე შეჩერდება, რისთვისაც თავად ეს არსებული გაჩერებებიც გაფართოვდება. Да, მე როგორც ვხვდები კიდევ კალაძის დავალებით, რომლის ადრესატებიც ვიცემერი და მისი მოადგილე გახდნენ, დაწესდება ასე კონკრეტული საათები, როცა სადისტრიბუციო კომპანიების მანქანები იმოძრავებენ. მოусმინოთ კალაძეს. Да, ბატონ ირაკი ხმალაძეს და ხალბატონ მაია ბითაძეს დავავალო სადისტრიბუციო კომპანიებთან თანამშრომლობა, რაც შეიძლება ძალიან სწრაფად მოხდეს. შეხვედრა, ჩაინიშნოს შეხვედრა და ანალოგიურად რო დავიწყოთ მოლაპარაკებები მათთან, რომ დღის განმავლობაში იყოს კონკრეტული საათები, როდესაც მათ ექნებათ შესაძლებლობა ქალაქში გადაადგილების, რადგან ჩვენ საუბრობთ საცობების მოწესრიგებაზე, ეს რა თქმა უნდა არის კომპლექსური პრობლემა და ამას ჭირდება მასშტაბური მიდგომები. თელან პროტესტებში შინაგან საქმეთა სამინისტრო და საპატრულო პოლიციაც აქტიურად იქნება ჩართული, ამბობს თბილისის მერი. კახაკალაძის მხრიდან დავალების ადრესატები ასევე გახდნენ არქიტექტურისა და ზედამხედველობის სამსახურებიც, რომლებმაც თავის მხრივ დეველოპერული სექტორის წარმომადგენლებს უნდა დაავალდებულონ სამშენებლო მოედნებზე სატვირთოების სამრეცხავები მოაწყონ მომავალში, ან უკვე არსებულებს დაამატონ და შესაბამისად სამშენებლო მასალების მზირი ტრანსპორტი ქუჩების გამტალახიანებლები აღარ იყვნენ. მოკლედ ასე ამბები გვაქვს თბილისში, კახაკალაძემ გუშინ მთავრობის თხოვნაზე ძირითადად სწორედ ამ თემებზე ისაუბრა. ქალაქის დასუფთავება, მოწესრიგების, სამუშაოების, სამუშაოებშიც ბათუმშიც არ ჩამორჩებიან იდეაში კოლეგები დედაქალაქს. ლუდის, გაზიანის ასმელების, ზეთის, იოგურტის, მინერალური წყლის და კეჩუპის 1000-ზე მეტი ბოთლი ამოიღეს ბათუმში მაიაკოვსკის ქუჩიდან სანია ორე არხების დაწმენდისას. რთული მისახვედი არ უნდა იყოს, რომ ნაგვის ეს მასა სანიაღრე არხებში თავისით არ ხდება. ბურთები, პლასტმასის ათასგვარი, დასახელების ჭურჭელი და მრავალი სხვა, რა უნდა ამას ყველაფერს სანიაღრე არხებში. რთული წარმოსადგენი არ უნდა იყოს. ბათუმის წყლის წარმომადგენლები ამბობენ, რომ გზა ლუდისა თუ სხვა გაზიანის ასმელების სუფრიდან სანიაღრე არხებში მოხვედრისას საკმაოდ მარტივია. ამას თავად მოსახლეობა აკეთებს. მათ შორის ის ადამიანებიც წვიმიანობისა, სანიაღრეების გამტარუნარიანობის გამო ქუჩები, სახლები რო ეტბორებათ და სრულიად გასაგები მიზეზებით ჩივილს რომ მიყვებიან ხოლმე ან Facebook-ზე კლავიატურის ლომობას ლამობენ. აჭარის ტელევიზიის ინფორმაციით, რომლის მიერ გავრცელებულა ეს ფოტომასალასაც ახლა გთავაზობ, ჩახერგილი არხი სრულად ჯერ კიდევ გაწმენდილი არ არის, რადგან რიგ მონაკვეთებზე კერძო მესაკუთრეების ეზოებია და სამუშაოების დაწყება მათთან შეთანხმების გარეშე ვერ ხერხდება. დასუფთავების პროცესში ზოგიერთ ადგილას არხის ზედაპირის ამოჭრაც კი გახდა საჭირო. ბათუმის მერი ამავე დროს მოსახლეობას მოუწოდებს, რომ თავი შეეკავონ საყოფაცხოვრებო ნარჩენების დაყრისგან, არ დაანაგვიანონ ქალაქი და მოუფრთხილდნენ გარემოს. ისე კაცმა რომ თქოს, გაფრთხილებაც არ უნდა იყოს ამისთვის საჭირო, მაგრამ ამ კადრების შემხედვარეს ამ შედეგის შემოქმედათვის გონივრული სასჯელის მოფიქრებაც ალბათ საჭიროა. თუმცა ფაქტია, რომ ამ ნაწილშიც არსებობს გარკვეული რეგულაციები. ეს დანაშაული რეგულირებადია და ნამდვილად დანაშაულია. გარემოს დაბინძურებისთვის 8 თვეში ქვეითმა ინსპექტორებმა 3693 საჯარიმო ოქმი გამოწერეს. ჯარიმების საერთო თანხამ კი 361470 ლარი შეადგინა. თბილისის ჯგუფის ინფორმაციით 3693 სამართალდღოვანი პირიდან 1305 უცხო ქვეყნის მოქალაქე იყო. ამასთან სამსახური ამბობს, რომ არსებული მდგომარეობით სხვადასხვა სახის ნარჩენით გარემოს დანაგვიანებისათვის დაჯარიმებულია 3598 ფიზიკური და 95 იურიდიული პირი. ოღონდ ეს თბილისის მონაცემებია. ფაქტია, საჭიროა, რომ ასეთი რეგულაციები არსებობდეს, მოქმედებდეს და რა თქმა უნდა, შესაბამისად მას უნდა ჰქონდეს ეფექტი. რადგან არსებობდა, იცი რა არის კიდე მთავარი, რომ რეალურად კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი ან აღნიშნოთ, რომ ჩვენ საუბრობთ ადამიანებზე, რომლებიც ყველაზე მეტად ზარალდებიან და წუხან იმ დატბორვის გამო, რომელიც ნებისმიერი მოცულობის მოსულნამქერს ნალექს უკაცრავად, ნალექს უკავშირდება აჭარის დედაქალაქში. შესაბამისად, არსებობენ ადამიანები, რომლებიც ვერ ხვდებიან და ვერც იაზრებენ ვატყობ, რას აკეთებენ, უბრალოდ რას აპუჭებენ, როცა საკუთარ ქალაქში ან თუნდაც მასპინძელ ქალაქში ვანდალობენ.
არ ვიცი რა მიზნით და რა ინტერესით შეიძლება გაუჩნდეს სურვილი ადამიანს რაღაც ცეცხლი წაუკიდოს პალმას. მაგრამ აი ბატონო ფაქტი. და ესეც ბათუმია. ამის შემდეგ ადგილზე მოდის უკვე საპატრულო პოლიცია, ადგილობრივი, რომელიც შესაბამისი სახანძრო დამხმარე საშუალებებით, რომელიც პორტატულია და ყველა პატრულის მანქანაშია განთავსებული, ახერხებს რომ ჩააქროს ხანძარი, რომელიც პალმაზე გაჩნდა. 1-2 ადგილობრივი ეხმარება მას იმ პლასტმასის ბოთლით, რომელსაც სავარაუდოდ მე კვლავ იქვე სადმე მოათავსებენ და შემდეგ ბათუმი კვლავ დაიტყორება. ყველაზე პრობლემატური ამ ამბავში და ამ კადრების ნახვისას ჩემთვის პირადად მაინც ის იყო, რომ გაცილებით მეტი იყო ადამიანი, ვინც საკუთარი მობილური დიღებდა, როგორ იწოდა პალმა, ვიდრე ისინი, ვინც თუნდაც ეხმარებოდნენ ან არ დაელოდნენ პატრულს და შეეცადნენ, რომ სახანძრო ბრიგადის მოსვლამდე მაინც ჩაეკროთ აღნიშნული, არ ვიცი რა უწოდო რა, რაღაცა უგვანოს მიერ გაკეთებული. იმედი მაქვს, რომ მას შემდეგ, რაც პატრულმა ჩააქრო აბსოლუტურად სპეციალურად დამწვარი პალმა, ეხა იმედია გამოჩნდებიან სოციალურ ქსელში ან სხვა საშუალებებით ადამიანები, რომლებიც იტყვიან, რომ შუა ზამთარში პალმა თავისით აალდა. არც ასეთი სასწაულები ხდება, დარწმუნებული ვარ. ხლა ცეცხლის გადმოსვლას ბათუმი შუა ცენტრში პალმაზე არ ამგონია, რომ ვინმე წინასწარმეტყველებდეს ან ხედავდეს, მაგრამ ფაქტია, რომ მასშტაბით ხდება და ამ ყველაფერს და ეს სასჯელის იმსახურებს საქართველოს არსებული კანონმდებლობითაც. მოკლედ ასეთი ამბებია. იმედია უფრო მეტად პოზიტიური ამბები გვექნება ბიზნესი ახლების ნაწილში და სულ რამდენიმე წამში გავაგრძელებთ ეთერს. პარლამენტი მინისტრთა კაბინეტს ნდობას დღეს გამოუცხადებს. გუშინ კი დეპუტატებმა მინისტრობის კანდიდატებს მოუსმინეს. განცხადებები უხვად იყო მათი ნაწილი ტელეპირველის მაყურებელმა, ახალ ამბებში ნაწილი კი საქმის კურსის ეთერში უკვე მოისმინა. მაინც რამდენიმეც გამოყოფ საქმიანი დილისთვის ადამიანებმა 2016 წლის ხელფასთან შედარებით 2017 წელს ნაკლები ხელფასი აიღეს. ამის შესახებ ეკონომიკისა და გრადი განვითარების მინისტრობის კანდიდატმა დიმიტრი ქუმსიშვილმა საკანონმდებლო ორგანოში ევროპული საქართველოს წევრის ხათუნა გოგორიშვილის კითხვაზე საპასუხოდ განაცხადა. ქუმსიშვილის თქმით, შინაგან საქმეთა სამინისტროს გარდა პრაქტიკულად ყველა სამინისტროში სახელფასო ანაზღაურება შემცირებულია. გოგორიშვილმა კი თავის მხრივ აღნიშნა, რომ 15 სამინისტროდან მიღებული ინფორმაციით 71 თანამდებობის პირზე წლის განმავლობაში 5.110.766 ლარი გაიცემა, აქედან 50% სარგოა, 45% დანამატი, ხოლო დარჩენილი 5% პრემია. ის თანხადა პრაქტიკულად ჩენდირე და საშუალო ბიზნესო კლება აქვსო და ესტონურმა მოდელმა რა მოგიტანათო. ჩვენ კერძო სექტორს მივეცით კაპიტალი, რომელიც კერძო სექტორს ჭირდება იმისათვის, რომ მათ მოახდინონ რეინვესტირება, იმისათვის, რომ ისინი გაძლიერდნენ, იმისათვის, რომ მათ შექმნან შესაბამის სამუშაო ადგილები და სწორედ ეს უწყობს კერძო სექტორს და მათ შორის მცირე და საშუალო ბიზნეს ხელს. რა და საშუალო ბიზნესის წილი მცირდებაო, არ ვიცი ბატონო ზურაბ, ჩვენმა თანამშრომლებმა გადაამოწმეს და მინდა გითხრათ, რო წელი და საშუალო ბიზნესის ზრდა გვაქვს წელი წელთან შედარებით 18-19%-იანი ზრდა გვაქვს მესამე კვარტალი ერთი წუთი, ამიტომ ნუ შეკავთ მოსახლეობა, ნუ შეკავთ ძალიან ეკონომიკაში შემცირებულია და საქსტაცუ ძალიან კვარტალი კვარტალთან უავიღო, წელი წელთან უავიღო, წელი და საშუალო ბიზნესი იზრდება. აქ თუ ჩვენ გვაქვს საქმე იმასთან, რომ ძალიანად ეკონომიკაში დიდი ბიზნესის წილი უფრო სწრაფად გაიზარდა ვიდრე წელი და საშუალო ბიზნესის წილი, აქ მე მგონი დანაშაული არ არის. ხო, ვერ მივალთ ვიღაცებს ასე ვთქვათ, ვერ დავახჭობთ, იმიტომ რომ ისინი ასე ვთქვათ გაიზარდნენ უფრო მეტად ვიდრე მცირე და საშუალო ბიზნესი.
საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიმდინარე წელს სხვადასხვა მიმართულებით აქციზის მატების მიზეზებსაც განმარტავდა პარლამენტში. ამბობს, რომ მოგების გადასახადის განულების შემდეგ მთავრობას სჭირდებოდა ფულის რესურსი, მხოლოდ მთავრობის ოპტიმიზაციით კი საკმარისი რესურსი ვერ გამოიძებნა. მისივე განმარტებით, მოგების გადასახადის რეფორმის გარეშე ქვეყანაში ბევრად უარესი ეკონომიკური მდგომარეობა იქნებოდა, ვიდრე დღეს არის. განცხადებები პარლამენტში დღგზეთმეტობების ავტომატური დაბრუნების სისტემასთან დაკავშირებითაც გაკეთდა. მამუკა ბახტაძის თქმით, ის მომავალი წლიდან ამოქმედება. ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ დღგზეთ დაბრუნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობისთვის არის. განმარტებების გაკეთება მას საქართველოს რკინიგზასთან დაკავშირებითაც მოუხდა. საქართველოს რკინიგზის ფასიანი გავალდები ივაჭრება ლონდონის საფონდო ბირჟაზე. საფონდო ბირჟა არის ყველაზე კარგი ინდიკატორი, თუ როგორ ფუნქციონირებს მოგებაზე ორიენტირებული კომპანია და მინდა ყველას შევახსენო. საქართველოს რკინიგზა გახლავთ საუკეთესო, როგორც პოსტსაბჭოთა სივრცეში, ასევე აღმოსავლეთ ევროპაში. შემოსავლებზე და თვითშემცირებაზე. მათ შორის შემოსავლებზეც საქართველოს რკინიგზის საოპერაციო მოგება გახლავთ საუკეთესო 2014, 2015, 2016 წლებში საქართველოს რკინიგზის ისტორიაში. საავტომობილო შესყიდვებში მგლური კონკურენცია და არანაირი შეთანხმებები არ არსებობს. ამის შესახებ შესყიდვების სააგენტოს ხელმძღვანელმა განაცხადა. ლევან რაზმაძე გამოეხმაურა კომპანია Citroën Georgia-ს მიერ ბოლო პერიოდში გააქტიურებულ განცხადებებს იმის შესახებ, რომ კომპანიები ტენდერებში შეთანხმებულად მოქმედებენ. ტენდერებში დაბალ კონკურენციაზე საუბრობს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, თუმცა ლევან რაზმაძე ამ მოსაზრებას არ ეთანხმება. ეს ბიზნესი არა თუ გარიგების, არამედ პირიქით მგლური კონკურენციის პირობებში არის და იქ გარიგებაზე საუბარი კი არა, პირიქით დიდ კონკურენციაზე არის უფრო საუბარი, ვიდრე გარიგებაზე. აქედან გამომდინარე, ის ბრალდებები, რომ ვიღაცა ვიღაცას ურიგდება, ეს არის გამორიცხული და თუ ამის ვინმეს დადასტურება უნდა, კიდევ ვიმეორებ, გამჭვირვალეა ყველაფერი, ამას უნდა უწოდეს წინ სერიოზული კვლევები და ეს სერიოზული კვლევები აუცილებლად გაკეთდება, როდესაც კონკურენციის სააგენტო ამის მოკვლევას დაიწყებს და აქედან გამომდინარე ნათელი მოეფინება ყველაფერს. ასე რომ ის რაც დღეს მუსირებს აბსოლუტური ტყუილია და აბსოლუტურად არ ვეთანხმება. Citroën-თან დაკავშირებით განცხადება საფრანგეთის საელჩო მუშინ გაავრცელა. ამ განცხადებაში აღნიშნულია, რომ კომპანია Citroën საქართველოს არ შეიძლება დაკავშირებული იყოს Citroën-ის ბრენდთან, ვინაიდან არ იყო და არ არის სამართლებრივი კავშირი ავტომობილს Citroën-თან და ამ იურიდიულ პირს შორის Citroën SA უარყოფს ნებისმიერ კავშირს კომერციულ შეთავაზებებთან, რომელიც გაკეთებული იყო კომპანია Citroën საქართველოს მიერ საჯარო ბაზრების კონტექსტში. ეს საელჩოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში пеше агнишнули. სასტუმრო ბილთმორმაკი ქართული ბრენდის დღე 2017 დუმასპინძლა წელს ცერემონიალმა უკვე მეხუთე დუმასპინძლა გამარჯვებულ ბრენდებს თავის მხრივ, სადაც 7 ძირითად ნომინაციაში 37 გამარჯვებული ბრენდი გამოვლინდა, მათ შორის მოხვდა PSP ჯგუფი, იმედის კლინიკა, აჭარის მოდის კვირეული, შატო მუხრანი და სხვები. ამ პროექტის მიზანია თავის მხრივ ხელი შეუწყოს ქართული ბრენდების ფორმირებას და პოპულარიზაციას შიდა და გარე ბაზარზე. ეს იქნება ქართული ბრენდის მეორე ჯილდო, რომელიც ჩვენს ორგანიზაციას იმედის კლინიკას გადმოეცემა. ძალიან ამაყები ვართ და თან პარალელურად გვესმის ის დიდი პასუხისმგებლობა, რაც არის ორჯერ ვთქვათ ამ ბრენდის ლაურეატობა. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმულია და ვეცდებით, რომ ეს იმედები გავამართოთ მომავალში. ძალიან მეამაყება, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დაჯილდოება და მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის ყველა იმ ჯგუფისთვის და კომპანიისთვის საამაყოა, იმიტომ რომ ნამდვილად ქართულ სახეებს არჩევს, ქართულ კომპანიებს აძლევს საშუალებას, რომ განვითარდნენ. ძალიან მიხარია, რომ აჭარა-ქეშემის ანიჭებენ დღეს ქართული ბრენდის წოდებას. ძალიან კოლოსალური შრომა გვაქვს ამას ჩაადებული. ძალიან დაგვეხმარა, რა თქმა უნდა, და მხოლოდ მაშინ გადავწყვიტე ჩვენ აჭარა ფეშენ ვიკის დაარსება, როცა აჭარის მთავრობა ბათუმის მერია საკრებულო დაგვიდგა გვერდში.
ბიზნესი ახლებში კიდევ ბევრი საინტერესო ამბავია, თუმცა ეს უკვე მეორე კოლაჟიდან უნდა გავიკოთ, იქამდე სავოლტო მიმოხილვით გიორგი გვერდება. ლარი გუშინ კიდევ გამყარდა. ოფიციალური კურსით დოლარის ფასმა 2 ლარი და 52 თეთრი შეადგინა. შეადგინა უკაცრავად. გაუფასურდა ევროც 2 ლარი და 99 თეთრი ლირს. ლირა შესაძენად 65 თეთრი დაგჭირდებათ. ფუნტ სტერლინგის ღირებულება კი 3 ლარი და 38 თეთრი გახლავთ. კრიპტოვალუტებზე ვრცელ მიმოხილვას შოთა ცოტა მოგვიანებით შემოგთავაზებთ. იქამდე ეროვნული ბანკის გუშინდელ განცხადებას მე გაგაცნობთ. Да. ესეც გავითვალისწინეთ, ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ ვირტუალური ვალუტა საქართველოში არ წარმოადგენს გადახდის კანონიერ საშუალებას, რაც ვიცით ამავე დროს და შესაბამისად მასთან დაკავშირებული საქმიანობა არ რეგულირდება საქართველოს კანონმდებლობით და შესაბამისად ვირტუალური ვალუტა არ წარმოადგენს ეროვნული ბანკის რეგულირების სფეროს. დღეს არსებულ ვირტუალურ ვალუტებს ახასიათებს ფასების დიდი მერყეობა. რაზეც დიდი ალბათობით გავლენა სპეკულაციური მოლოდინები ახდენს, ამდენად ვირტუალური ვალუტების ფასების არასტაბილურობის გამო მათი მოხმარებლები პოტენციური ფინანსური ზარალის წინაშე შეიძლება დადგნენ. ვირტუალური ვალუტა დეცენტრალიზებული ვალუტაა, რაც იმას ნიშნავს, რომ მოხმარებელი პრობლემის არსებობის შემთხვევაში ვერ მიმართავს ვერავის თავის მოსაგვარებლად, რადგან მის შესაბამისი ორგანო უბრალოდ არ არსებობს. მოკლედ, საქართველოს ეროვნული ბანკი მოუწოდებს მოქალაქეებს ვირტუალური ვალუტის გამოყენებისას გამოიჩინონ სიფრთხილე და მხედველობაში მიიღონ ზემო აღნიშნული გარემოებები, როგორც ამას იუწყება საქართველოს ეროვნული ბანკი. შოთა როგორც იმეორებს ხოლმე ალილუიასავით, არ ივაჭროთ იმაზე დიდი თანხით, რომლის დაკარგვის შემთხვევაში თქვენი კაპიტალი რისკის ქვეშ დადგება. მე მგონი ეს ყველაზე კარგი რჩევაა. კრიპტოვალუტებზე და ბლოკჩეინ სისტემაზე ინფორმაცია ჩვენ მაყურებელს ჩვენგან ბოლო წელიწადის და 4 თვის განმავლობაში არაკლია. გიყვებით და გაჩვენებთ ზუსტად იმას, რაც მთელ მსოფლიოში ხდება და არც დღევანდელი დილა იქნება გამონაკლისი საქართველოში ბლოკჩეინ სისტემის გამოყენებაზე. სოფლიო გამოცემებით რო საუბრობენ, ესეც არ არის სიახლე. investorvideo.com-მა მოხმარებელს ამჯერად უკვე ვიდეო შესთავაზა ბლოკჩეინზე, რომლითაც საქართველოს კორუფციის პრობლემის მოგვარება შეძლო. ვიდეოს ავტორები NDI-ის კვლევებზე დაყრდნობით ამ პრობლემის ჩამონათვალზე, იმ პრობლემების ჩამონათვალზე სამახვილებელი ყურადღება, რომელიც დღეს საქართველოშია, მაგრამ არც ის გამორჩენიათ, რომ მიწის დემარკაციის პრობლემების პარალელურად საქართველოს მცირე ბიუროკრატიული ბარიერების გარეშე მარტივად და საიმედოდ შეძლო მიწის სარეგისტრაციო მონაცემების ბლოკჩეინ სისტემაში განთავსება. ესეა იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის და ბლოკჩეინის ამბებიდან გადავინაცვლოთ დაწყვეტა გარემოს ეროვნულ სააგენტოზე და მის ბოლო ცნობებზე ამინთან დაკავშირებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების მცირე ნაწილისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით უმეტეს რაიონში იწვიმებს, მაღალ მთაში კი თოვლ-ჭყაფი იქნება. ზოგან დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში იწვიმებს და 13 გრადუსი ამოსაოდნელი, ბათუმში წვიმა ნავარაუდები და 14 გრადუსი, ქობულეთში 13 გრადუსი იქნება და წვიმა, ფოთში 12 გრადუსი და ფიქსირდება და აქაც იწვიმებს. ქუთაისში წვიმა ნავარაუდები და 11 გრადუსი, ზუსტად ანალოგიური იქნება ამინდი ზუგდიდში, ოზურგეთში 14 გრადუსი მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა და აქაც იწვიმებს. ონში მხოლოდ 6 გრადუსი დაფიქსირდება, რა თქმა უნდა. წვიმასთან ერთად გორში წვიმა ნავარაუდები ისევე როგორც ცხინვალში და შესაბამისად 10 და 9 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. მარნეულში და რუსთავში იწვიმებს და 13 გრადუსი იქნება ორივე შემთხვევაში. ახალციხეში 8 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა
იქნება და აქაც წვიმა ან ავარაუდები. ბორჯომშიც იწვიმებს და 10 გრადუსი იქნება, ბაკურიანში კი უკვე 12 წყაპი ამოსაოდნელი და მხოლოდ 6 გრადუსი მიახლოს ტემპერატურა. ახალქალაქში მოთოვს და 4 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში 12 წყაპი ან ავარაუდები და 6 გრადუსი, თელავში იწვიმებს და 14 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. აი რა შეხება დედაქალაქს თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, დილიდან ნისლია, შეგახსენებთ ამასაც, ვისაც ჯერ არ გაგიხედავთ გარეთ. იწვიმებს დღის განმავლობაში დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და ტემპერატურა მაქსიმუმ დღეს იქნება 13 გრადუსი. და ვიდრე ანა პირდაპირ ეთერში უკვე შემოგვიერთდება, რათა ერთად დავთხოვეთ ყველანი, სავარაუდოდ პირველი სატელევიზიო ვერსიით, ასევე პირდაპირ ეთერისა, რომელსაც რამდენიმე დღის წინ მივეცით დასაბამი და მადლობა კიდევ ერთხელ Gulf Georgia-ს ამ უნიკალური შესაძლებლობისთვის. ჩვენმა არაჩვეულებრივმა შვიდკაცამ და მერვე კაცმა, რომელიც არის საზაფაჩურია Golden State Warriors-ის ერთ-ერთი ლიდერი, მოკლედ შვიდკაცამ Oracle Arena-ზე უკვე შეასრულა კიდეც ამერიკის ჰიმნი, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ოვაციებით დაასრულა არჩეულებრივმა შვიდკაცა Oracle Arena-ზე წინა სამაჩო განწყობები და სიტუაცია. მოგახსენებთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ზაზა ფაჩულია არც დღეს ითამაშებს Golden State Warriors-ის შემადგენლობაში, სულ რამდენიმე წუთში დაიწყება NBA-ის მატჩი, რომელშიც Golden State Warriors-ი Memphis Grizzlies-ს დაუპირისპირდება. ეს არ იქნება ერთადერთი ჩვენი ჩართვა საქმიანი დილის მანძილზე, როგორც თავად ზაზა ფაჩულიამ და ანსამბლმა შვიდკაცამ გუშინ წინ ამ ეთერში პირდაპირი ჩართვისას სან-ფრანცისკოდან დაადასტურეს შესვენებებზე მატჩის ტაიმებს შორის. კიდევ შესრულდება სამი ქართული სიმღერა, მათ შორის იქნება ერთი საქართველოს ჰიმნი, ასევე იქნება მრავალჟამიერი და ერთი იქნება ქართული ხალხური სიმღერა, რომელიც ასევე ვიცოდი რა სიმღერებდნენ, მაგრამ სამწუხაროდ დამოვიწყდა. ანსამბლის ღონისძიებაში და ყველა საინტერესო ამბავი ის არის, რომ ხაჭაპური ჩამოატარეს. ხაჭაპური ჩამოატარეს 20,000 ადამიანისათვის. და ხაჭაპურიც დარიგდა იქ, სადაც გამოცხადებისას პირდაპირ ითქვა, რომ ანსამბლი შვიდკაცა შეასრულებდა დღეს Oracle Arena-ზე ამერიკის ეროვნულ ჰიმნს და შემდეგ 20,000 მაყურებელს, რომელიც Memphis Grizzlies-თან Golden State Warriors-ის მაჩესწრება გამომასპინძლდნენ ქართული ხაჭაპურით. და ეს იყო პრეზენტაცია ზაზას ბაბლის იმ სათამაშოში, რომელზეც ძალიან ბევრჩვენს მეგობარს, რომელიც ახლა Oracle Arena-ზეა. ორი სიტყვით ვთხოვ, რომ ამ ვიდეოების პარალელურად, რომელთაც გვაგიჟებთ აქა და შურით პარცავსე დილაუთენია, ერთი ორი სიტყვით ის მაინც გამოაგზავნეთ ხაჭაპურს, როგორი გემოქონდა. ამითაც ვარემ ვიამაყებთ ყველანი, გარდა იმისა, რომ საოცრად ვამაყობთ ზაზა ფაჩულიათი მისი bubble head-ით და ანგერ შვიდკაცამ ხო საერთოდ. სულ მალე
საქართველოს ჰიმნიც შესრულდება ოროკლ არენაზე, რომელსაც BMG TV პირველი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მოკლედ დავრჩეთ ერთად. ახლა რეკლამის დრო არის და სულ მალე ვაგრძელებთ ეთერს. ინა საახალწლო სილამაზეს თავსოფლიოში ერთი მთავარი გამოწვევა აქვს. ადღესაც წელო და მნიშვნელოვანი ატრიბუტი ნაძვის ხე უნდა იყოს ლამაზი. ლამაზი ნაძვის ხე შეიძლება იყოს ხელოვნური ან ეგრეთ წოდებული ცოცხალი. რა ეგრეთ წოდებული ცოცხალი? მე ხელოვნურს გირჩევდით ბევრი მიზეზის გამო სახლში დასადგამად, მაგრამ თუ მაინც უპირატესობას ბუნებრივს ანიჭებთ, მაშინ სულ მცირე სადაც მოგიხერხდებათ და როგორც მოგიხერხდებათ, ხეებს მუდალეწავთ. ნუ მოიქცევთ ისე როგორც მაგათაც ეს მაზნიაშვილის ქუჩაზე სკვერში მოხდა, ადგილი სადაც სარეკრეაციო ზონა 1 წლის წინ გადაწყდა რომ გაკეთებულიყო. ამ საახალწლოდ ნახევარი ნაძვის ამარაა დარჩენილი. ნინი ლონგურაშვილი გვერდება წინა საახალწლო თემით. ეს ნაძვის დამტრობა არ არის ფლაცინა საახალწლო თემა, მაგრამ სხვა დანარჩენი ბევრად ღიარული და ლამაზი იქნება. ნინი დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელსაც. ფაქტობრივად წინა საახალწლოა, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვიცით ავტორმა, რომელიც მაზნიაშვილის ქუჩაზე ეცა სოჭს, თან სოჭი ახლა ვიცით ხო რაჭული რამ. ხო, კარგი გემოვნება ქონია. ჩვენ ხო არ ვიცით რის ეს წაიღოშება შულებს წაუღო, იმიტომ რომ გაახაროს, შეიძლება გასაყიდად გაიტანა სპორტის სასახლესთან, სადაც ფაქტობრივად ცოცხალი ნაძვის ხეების სასაფლაოა, იმიტომ რომ იქ 90% ცოცხალი ნაძვის ხე. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს იყო რაღაცა ვანდალური ფაქტი, ხო? ანალოგიურად ვანდალური ფაქტი მოხდა იტალიაში. გავრცელდა Facebook-შიც ვიდეო, სადაც თავრობამ გადაწყვიტა, რომ ვენეციის ცენტრში დაედგა ნაძვის ხე აბსოლუტურად შეუსაბამო, ესე რომ ვთქვათ, ახალწელთან, იმიტომ რომ არც განათებები აქვს და რაღაცა უგემოვნო სათამაშოები კიდია და ადგილობრივებმა იტალიელებმა მას დაარქვეს იტალიურად სპელაკი, ანუ ნიშნავს საცოდავს. და ამ ყველაფერში მთავარი ის არის, რომ გარდა იმისა, რომ ეს ნაძვის ხე არის შეუსაბამო და უფერული და უგემოვნო, ეს ნაძვი მოიჭრა რომია. ეს რომში, ხო, უკაცრავად ვენეცია ამერტი. ეს ნაძვი მოიჭრა ავსტრიის საზღვართან და ამისთვის მთავრობამ გადაიხადა 50,000 ევრო. ამ ნაცში? ამ ნაცში გადაიხადა. ამ სპელაგიაში. ამ სპელაგიაში გადაიხადა 50,000 ევრო. ანუ მარტო ეს მაზნიაშვილის ქუჩაზე ეს ვანდალური ფაქტი არის. ევროპამაც გაგვაოცა, მაგრამ მე ყველაზე მეტად გამოოცა ქუთაისმა, რომელიც აი ამ ნაძვს ჯიბეში ჩაიძებს, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა საოცრება. აი ჩანს კიდევაც კადრში. ნაძვის ხე, ანუ აქ ვანდალური ფაქტია. ბიუჯეტიდან გადის ბევრი ფული, ხო? ნაძვი იქნება ასე, რომ აქ უნდა დავალოთ, მე მგონი ძალიან ლამაზ ნაძვის ხეს ეს ხო. ქუთაისლები ფორმაში არის. ქუთაისლები ფორმაში არის, კი. კარგი. თავარი ის არის, რომ ნინის მონაყოლს დავამატებდი, რომ იტალიაში საზოგადოებამ ხის მოჭრა რეალურად გააპროტესტა და უბრალოდ წინა საახალწლო ქუჩის მორთვის გამო ეს ყველაფერი ესე არ გაატარეს და ძალიან ბევრი პრეტენზია იყო და მე მგონი კი, კრიტიკის საგანი გახდა საკმაოდ დიდი. დღეს ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ, ეს შესავალი მისთვის დაგვჭირდა, რომ რეალურად მოვისმინოთ რჩევები და გავიგოთ თუ როგორ შეიძლება სახში კონდეს ნაძვი, რომელიც ცოცხალია და შემდეგ ამ ნაძვმა გააგრძელოს კიდევ სიცოცხლე წინა საახალწლო და საახალწლო დღეების შემდეგაც. ამისათვის სალომე ნანოპაშვილი საქართველოს ენერგიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერს მასპინძლობს საქმიანდილაში. სალომე, მოგესალმები, მადლობა რომ ხარ ჩვენთან და მადლობა მარაჩეულებრივი ნაძვისთვის, რომელიც საახალწლო აქვს სწორად შემოგვიერთდა ჩვენთან ერთად. ბიზნესი საქმე როგორ მიდის თემურჭონი ამ რო დაგლოსათ აქ პირდაპირ ეთერში მაშინ და კარგი ფეხი და ხელი და ენა აქვს. კი ბატონო, წარმატებით და ჩვენთვის ძალიან ისეთი იყო სასიამოვნო იყო მისი კომენტარი. ბატონო თემურა, აი ესეც ხდება ხოლმე რომ სულაც არ არის საჭირო რომ სტუდიაში იყოთ რომ მიიღოთ დამსახურებული კათინაური. ენერგიებისგან, რომელიც მართლა გამორჩეული კომპანია არის და ჩვენი ძალიან დიდი ხნის პარტნიორია. როგორ ასრულებთ 2017 წელს, მე ჩემს ნაწილს კითხავთ და შემდეგ ყველაზე ცნობილ ფლორისტებს გადავცემ ასპარეს, თუნდაც სასაუბროთ, ძალიან ბევრი მიმართულებით, მაგრამ საქართველოს ენერგიები 2017 წელს, რამდენად ყვაყופיლი ხართ ამ წლით, როგორც კომპანია და წირედი თქვენი გეგმების შესახებ თუ შეიძლება სალამ. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა ის, რომ ხვდები საზოგადოებაში ამაღლ და ცნობიერება იმის შესახებ, რამდენად კარგია ბუნებასთან კონტაქტი, რამდენად კარგია, როდესაც ჩვენს გარშემო არის ჯანსაღი გარემო, სავსე არის ჟანგბადით და
ჩვენ და სასიხარულოდ საკმაოდ დიდი წარმატებები გვაქვს, უფრო მეტი დაინტერესდა იმით, რომ კონდეს ბევრი მწვანე მის გარშემო. სამომავლოდ თქვენთან გადაცემაში ადრეს ვიყავით სტუმრად და ფიქრობთ, რომ გავაფართოვოთ ჩვენი სამეურნეობა იმედია წარმატებით. მე წარმატებებს გისურვებ და დაპირებულად ესტაფეტა უკვე გადადის ნინისკენ და ანასკენ. კაი, მე ვიკითხავ პირველი, წინას რა დარწმუნებულა, რომ ეს არის ახლა ბევრისთვის კითხვა, ვისაც ჯერ არ შეუძენია ნაძვი, ვისაც ჯერ არ მოურთავს სახლი, წინა საშობაოდ და საახალწლოდ და უპირატესობას ანიჭებს სწორედ ცოცხალ ნაძვს და აქ სურვილი რომ ქონდეს. აი ეს ნაძვი, რომელიც ხა ჩვენთან სტუდიაშია, რა ხნის არის და შეუძლია თუ არა მას რომ რეალოდ გააგრძელოს ცხოვრება ახალი წლების შემდეგ. კი ბატონო, ეს გახლავთ აღმოსავლური ნაძვი, რომელიც ჩვენ სანერგეში არის გამოყვანილი, დაახლოებით 3-4 წლის არის ეს ნაძვი და ცხადია მცენარებს, რომლებსაც ჩვენ ყიდით, პასუხისმგებლობას თავისთავად ვიღებთ, რომ ისინი არიან სიცოცხლის უნარიანები, ადაპტაციას მარტივად გაივლიან ღია გრუნტში. უნდა აღნიშნო, რომ ნაძვები, წიწვოვნები ზოგადად არიან ყინვაგამძლები, მათ არ უყვართ სახლში ყოფნა, არ უყვართ გათბობასთან ყოფნა და ხშირად აქვთ ჩვენს მომხმარებელს კითხვა, სახლში რომ მქონდეს რა იქნება? არ მოსწონთ. ისინი არიან მიჩვეული ყინვას, ისინი მიჩვეული არიან ასე ვთქვათ ექსტერიერის სცენარები არიან და მიჩვეულები არიან გარეთ ყოფნას. Ну, 1 და 2 დღე და პირობითად რომ ვთქვათ, 1 კვირა შეიძლება, მაგრამ მაინც არ არის სასურველი. ერთადერთ რაც საინტერესო ამბავს შეიძლება და გუშინმედენ ინივსაუბრდით ამაზე, რომ ამ ყველაფერს მოყვეს წინას ახაცოთ ბევრი ნაძვის შეძენას, რომელსაც გადარჩენის უნარი გააჩნია. თუ ძალიან გინდათ რომ სახში ქონდეთ ცოცხალი ნაძვი, თუ ისეთ ნაძვს შეიძენთ, რომელსაც შემდეგ აქვს უნარი რომ გააგრძელოს ცხოვრება რეალურად გარეთ, იმ ფონზე, როდესაც ამზაფხულს ძალიან რთული იყო და დიდი ტრაგედია იყო ბორჯომში განვითარებული მოვლენები, შეგიძლიათ იყიდოთ ნაძვი და შემდეგ უბრალოდ გადარგოთ ისეთ ადგილას, სადაც ამის საჭიროება არსებობს და ეს მგონია რომ კარგი კამპანიაც იქნებოდა იმისათვის, რომ შეგვევსო ის დამწვარი ტყე, ან უბრალოდ შეგორჩია შესაფერისი ადგილი და ესეთი ნაგარი. სალომე ძვირს, რომელიც სიტყვაზე ბორჯომის ტყე პარკში გაიხარებს. კონკრეტულად ეს ნაძვი არ ღირს ძვირი, რადგან ჩვენ სანერგეში არის გამოყვანილი, თუმცა გვაქვს იტალიიდან ჩამოტანილი ნაძვები, რომლებიც შესაბამისად ცოტა ძვირი არის და მოზრდილებიც არის. მე მაინტერესებს თქვენ სანერგესთან თუ აქვთ იმ ადამიანებს შეხება, რომლებიც სპორტის სასახლის წინ ყიდიან ამ ცოცხალ ნაძვებს. ანუ რაიმე საბუთი თუ აქვთ ამ ადამიანებს, ან თქვენთან თუ მოდიან საყიდლად, საიდან მოაქვთ ეს ნაძვები? ჩემთვის ცოტა მიუღებელი არის ეს სიტუაცია, რაც სპორტის სასახლის გარშემო ხდება და მეცაც გეტყვით უფრო მტკივნეული არის, შესაძაც ხედავ ცოცხალ ნაძვს, რომელიც არის მოჭრილი, ნუ ფაქტიურად მოჭრილი არის, იმიტომ რომ არც ერთ ნაძვს იქ, ანუ ესეთ ქოთანში არ დევს, რომ იფიქრო რომ ის სათბურიდან არის სპეციალურად წინა საახალწლოს არის გამზადებული. ჩემთვის არის ძალიან თემა. ძალიან მტკივნეული თემა არის და როდესაც სპორტის სასახლეს მიმდებარეთ მივდივარ, ვცდილობ რომ არ გავიხედო. Ну, რაც უფრო ახლოს ვარ ამ თემასთან, ჩემთვის მით უფრო სენსიტიური არის ეს ყველაფერი. რამდენ თქვენი დაკვირვებით ჩემი გადმოსახედვით, რაღაც გონია რომ უფრო პოპულარული გახდა სწორედ ქოთნის ნაძვის შეტანა საახალწლო გარემოში, მაგრამ რამდენად არის დღეს პოპულარული ასეთი ნაძვის გამოყენება გაფორმებისათვის და რამდენად ხშირად მოგმართავთ თქვენ? დაგეთანხმები რომ უფრო მოხშირდა მომხმარებლის მოთხოვნა ცოცხალ ნაძვზე და ძალიან კარგი არის, რადგან გარდა საახალწლო განწყობის ასევე ჯანსაღ გარემოს ქმნის წიწვოვანი განსაკუთრებით და ბევრი ითხოვს ექსტერიერის გაფორმებას წიწვოვანი სცენარებით, ანუ მოთხოვნა გაზრდილი არის სტატისტიკურად, რომ ეს წინასაახალწლოს არ უნდა იყოს, ხო? ეს რა მთელი წლის განმავლობაში უნდა იყოს? კი, მთელი წლის განმავლობაში განსაკუთრებით არის წინასაახალწლო პერიოდი. თუ ამ ნაცს თქვა ასეთ ნაცს შევიძენ და მე მინდა რომ გადავრგო რამე განსაკუთრებული პერიოდი ისჭირდება, ანუ გაზაფხულზე უნდა გადაირგას, საფხულში უნდა გადაირგას, თუ შემიძლია ახალი წლების დასრულების შემდეგ მოცთავის ან მაშინ მიუჩინო ადგილი.
ზოგადად მცენარისთვის გადასარგავი პერიოდი, საუკეთესო პერიოდი არის ადრე გაზაფხული და გვიანი შემოდგომა. ანუ ფესტვას სისტემა როდესაც იძინებს და როდესაც იღვიძებს. მაგრამ როდესაც არის დროებით ქოთანში, მაგალითად ჩვენი მცენარის მაგალითზე რომ განვიხილოთ, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გადაიტანოთ, მაგრამ რა თქმა უნდა უკეთესია თუ ეს იქნება შესაბამისი პერიოდი. ადრე გაზაფხული ან გვიანი შემოდგომა. ჯერ ქოთანში დარჩეს და გაზაფხულამდე ეს კონკრეტული მცენარე შეიძლება რომ გაზაფხულამდე იყოს ამ დროებით ქოთანში. ამჯობადებულა ასეთი იდეა სანერგეში რომ ეს სიტყვაზე თუ შეიძლება ჩემ ცოცხალნაც თქვენ რაღაც უნდა წაიღოთ და დარგოთ ბორჯომის ტყეებში მიუხედავად იმისა რომ ამნაც შეუძლია გახარება აი ასეთ პირობებში. კი ბატონო ეს იყო ეს თუ მე დაანას დაგვება და გუჩინი არა როდესაც ბორჯომის ამბავი მოხდა. მე მქონდა ეს იდეა და მინდა და რომ ჩვენს ჩართულიყავით ამ ამბავში, მაგრამ კეთილმა ადამიანებმა დაგვასწრეს და განცხადება ვნახე TBC ბანკის წარმომადგენლის, რომ ისინი გაამწვანებდნენ რაღაც ნაწილს და როგორც ვიცი, ბევრი ჩაერთო ამ აქციაში. ანუ ჩვენც დაგვასწრეს. თუმცა შესაძლებლობა იქნება დარწმუნებული ვარ იმის რომ სრული შემთხვევაში კიდე უფრო მეტი მცენარე იყოს ამ ნაწილში. კიდევ ერთი უნდა ვიკითხო, ეს ნაძი სხვანაირი არსებობს და ნუ შეიძლება ვიღაცას თვალს ისეთ ფოტოებში რომ არის ხოლმე და ზღაპრებში რომ ხატია, ისეთი არ იყოს. რეალურად ეს ასაკის ბრალია რომ ესეთია თუ სხვანაირი ჯიშის შერჩევა შეიძლება? აღნიშნავ რომ ჯიში არა, ანუ წიწონების სახეობები არსებობს, ჯიში არის უფრო გამოყვანილი და ეს არ არის, ანუ როდესაც ჯიშს უწოდებთ, ანუ არ არის ასე ვთქვათ სუფთა ჯიში, სუფთა არ არის, ანუ დამყნობით ხდება. რა თქმა უნდა, სხვადასხვანაირი სახეობის წიწოვანი არსებობს. ჩვენ გვაქვს ასევე კავკასიური სოჭი. ბროლ ჩვენ ეს ორი სახეობა გვაქვს. ისე არსებობს რა თქმა უნდა სხვადასხვა სახეობის. ანუ ჩვენ პირობა დაავდოთ, რომ ეს ნაძვი გაიხარებს ჩვენ ხელში აუცილებლად და 2019 წელს სანამ დადგება ჩვენ ამ ნაძვს გაჩვენებთ. მადლობა სალომენანოვაშვილს დონობისთვის, რომ გვაზიარა კიდევ დეტალებს და კიდევ ერთხელ მის რაღაცა დამატებითი ახსნა განმარტება და თავის სრული შეიძლება წინას ახალწოდ ჩვენი მაყურებლის მორი განათლებაში. მადლობა ნინი ლონგურაშვილს და ანას ესე უცხანე ჩართულობისთვის ამ თემაში. ეხლა კიდევ ერთი ვიდეო, რომელიც კლავ ორაკალ არენადან მოდის, რომელსაც ამზადებს აი ახლა ჩვენი საეთერო. დაპირებული ხაჭაპური, რომელიც საკმაოდ მადიანა ჟღერდა 10-20 წუთის წინ, რომელიც აბატონო, რომელიც ჩამოარიგეს ორაკალ არენაზე და ქართული გამორჩეული ეს ასე ვთქვათ კერძი გახდა 20000 მაყურებლის დაგემოვნების ასე ვთქვათ ობიექტი. თან იმის ფონზე რომ 7 კაცა ხარდია 20000 კაც ეს რაზე ყოფოდა. ეს მე არ ყოფნის რომ მარტო ეს პორცია რაც ახლა აქ არის წარმოდგენილი. სამწუხაროდ ჯერ არ მაქვს ინფორმაცია ოკლედინდან თუ რა ახმახბოა ამ ხაჭაპურმა. მე მაინც ვინ გააკეთა 20000 ადამიანისთვის ხაჭაპური. მადლენა ვაკეში რა. მოახერხე საკმაოდ ბევრი არის. საკმაოდ ბევრი არის იქ საიმისოთ რომ ხაჭაპურით გავმასპინძლებოთ, მithumetes ესეთი მომზადება როცა მიდის, როცა უნდა წარადგინო საზაფაჩულიას ბაბლჰედი, როცა შვიდკაცა ასრულებს დაახლოებით 4 კომპოზიციას მთელი მატჩის განმავლობაში, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა მაყურებელს შევახსენო, თუ რითი გაიხსნა დღევანდელი მატჩი Memphis Grizzlies-თან Golden State Warriors-ის და ეს იყო შვიდკაცას მიერ შესრულებული ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული ჰიმნი. ამასობაში ამ ხაჭაპურის ფონზე დარწმუნებული ვარ მუსიკალური ჰანგებით წამოგვეწევა რუბენ ერთად განსაკუთრებით მიაქსო და ისიც. Rise and rise.
ყველაზე დარბაისავ სტუმრებს და მონაწილეებს ამ ღონისძიების ახასიათებ შვიდ კაცსა. Პირობას გაძლევთ, რომ არ არიან ერთადერთი ქართველი 20000 კაციან დარბაში, საიდან უამრავი ვიდეო და ფოტო მოგდის ლაივში საქმეინდილი სტუდიაში, თუმცა ბოლო ვიდეო და ეს არ არის დღის განმავლობაში ბოლო, რომელიც სურს ახლა სული და გული შემოგთავაზოთ და ეს არის მართლა განსაკუთრებული სიამაყის თემა, ჩემთვის ეს გახლავთ საქართველოს ეროვნული ჰიმნი, საქართველოს ეროვნული ჰიმნი, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ ოკლენში შესრულდა შვიდკაცას მიერ და რომელსაც ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ მოგვიანებით არენაზე. კაცამ ეროვნული სამოსიც მოირგო, ვიდრე შეასრულებდნენ მრავალჟამიერს და მანამდე კი საქართველოს ეროვნულ ჰიმნს. მადლობა ყველას ამ შესაძლებლობისთვის, მადლობა ზაზა ფაჩულიას, რომელიც დარწმუნებული ვარ, განსაკუთრებულად ამაყად ზის 20000 მაყურებელს შორის დარბაში და თქმება თავისი თანამემამულეების და მეგობრების არაჩვეულებრივი ჰანგებით. შეგახსენებთ, რომ შვიდკაცა ადგილზეა და Golden State Warriors-ის და Memphis Grizzlies-ის თამაშების შესვენებისას უკვე შეასრულეს. არაჩვეულებრივად შეასრულეს გახური მრავალჟამიერი და საქართველოს ჰიმნი. რატარია მათ თამაში ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული ჰიმნის შესრულებით გახსნეს, როგორც ეს მუდმივად ახასიათებს სპორტულ ღონისძიებებს შეერთებულ შტატებში. მადლობა ყველას, ვინც გვიყურებთ და ვატყობ, რომ საკმაოდ ბევრი ხართ ასეთი, ყველა საქმიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ, მაგრამ წინ უამრავი ამბავი გელით ბიზნესზე და ეკონომიკაზე. დარჩით ტევე პირველზე, BMG აგრძელებს თქვენთვის მაუწყებლობას ტევე პირველზე. დროებით. ონის ჰესების კასკადის მშენებლობა მომავალი წლის ზაფხულიდან დაიწყება. საქართველო-რუსეთის სავაჭრო დერეფნების მონიტორინგის საკითხზე შვეიცარიულ სოსიეტე ჟენერალთან კონტრაქტია გაფორმებული. ბათუმის დინამოს შეძენა ალიანს ჯგუფ ჰოლდინგს სურს.
გუდაურიკობის დამაკავშირებელი საბაგირო გზა რეგიონში ყველაზე გრძელი იქნება, ამბობს საქმის კურსთან პროექტის განმახორციელებელი კომპანია ფერის აღმასრულებელი დირექტორი. ფერის 7.5 კილომეტრიანი საბაგირო გზის მშენებლობას ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაკვეთით ახორციელებს და როგორც ლაშა იორდანიშვილი განმარტავს, გუდაურიდან კობის მიმართულებით სამი საბაგირო აშენდება, რომლის საინვესტიციო ღირებულებაც დაახლოებით 90 მილიონი ლარია. გუდაურში საბაგირო გზის მშენებლობა, რომელიც დაახლოებით 90 მილიონი ლარის ღირებულების პროექტია, გუდაურიდან კობის მიმართულებით აშენდება სამი საბაგირო, რომელიც ჯამში იქნება ყველაზე გრძელი საბაგირო თვალსაჩინო არამარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ რეგიონში. ამის დასრულებაც ეს არის ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაკვეთით, დიბისი ბანკის მხარდაჭერით და დასრულდება მომავალი წლის დეკემბერში. ონის ჰესების კასკადის მშენებლობა მომავალი წლის ზაფხულიდან დაიწყება. ონის ჰესების კასკადი რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის მხარეში ონის მუნიციპალიტეტში მდინარე რიონზე უნდა აშენდეს. პროექტის განმახორციელებელი კომპანია ამ შემთხვევაში ფერის აღმასრულებელი ფერია და მისი დირექტორის განცხადებით ონის კასკადის პროექტის განხორციელების შემდეგ ქვეყანა დამატებით 800 მილიონ კილოვატ-საათ ენერგიას მიიღებს. პროექტი 200 მეგავატიანი ჰესის მშენებლობას ითვალისწინებს, რომლის განხორციელებაზეც 330 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება. ჩვენ ვამუშავებთ 200 მეგავატიანი ონის კასკადის პროექტის დაფინანსების საკითხს, რომელიც მომავალი წლის ზაფხულში გვინდა დავიწყოთ უკვე ფიზიკურად მშენებლობა, მას შემდეგ რაც გაიცემა ნებართვა. ჯამური ღირებულება ამ პროექტის არის 330 მილიონი დოლარი და გამომუშავება დაახლოებით 800 მილიონ კილოვატ-საათს აღწევს. ეს მშენებლობა დასრულდება დაახლოებით 2021 წლისთვის და ჩვენ ქვეყანას შეემატება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ენერგეტიკული ობიექტი, რომელსაც ონის კასკადი ქვია. საქართველო-რუსეთის სავაჭრო დერეფნების მონიტორინგის საკითხზე შვეიცარიულ სოსიეტე ჟენერალთან კონტრაქტი გაფორმდა. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ხელშეკრულება 19 დეკემბერს საქართველოს მხარესა და შვეიცარიულ კომპანიას შორის მოლაპარაკების დასკვნითი რაუნდის შემდეგ არის გაფორმებული, თუმცა 2011 წელს რუსეთ-საქართველოს შორის მიღწეული შეთანხმების პრაქტიკული რეალიზაციისათვის საჭიროა, რომ ასევე რუსეთის მხარემ ხელი მოაწეროს ანალოგიურ კონტრაქტს შვეიცარიულ კომპანიასთან და შესაბამისად მხარეებმა დაიწყონ კონტრაქტით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება. როგორც ცნობილია, შეთანხმების ამოქმედების შემდეგ კომპანია გააკონტროლებს ტვირთბრუნვას საქართველო-რუსეთის საზღვარზე, მათ შორის საზღვრის იმ მონაკვეთზე, რომელსაც საქართველოს მთავრობა ვერ აკონტროლებს. როდის მიიღებენ ქართული კომპანიები 10%-იან შეღავადებს შეზღუდვებში? ეს თემა ერთი წელია მთავრობის მიერ არის დაანონსებული, თუმცა ამდრომდე მთავრობას არ განუსაზღვრავს იმ პრიორიტეტული დარგების სია, რომელზეც შეღავათები გავრცელდა. კითხვებით საქმის კურსმა შეზღუდვების სააგენტოს მიმართა, ლევან რაზმაძე კი შეღავათების ამოქმედების თარიღს ამდრომდე ვერ ასახელებს და განმარტავს, რომ წამახალისებელი რეგულაციები ერთ მშვენიერ დღეს ამოქმედება. ავის დროზე როდესაც ვამბობი, ეს სენსიტიური თემა, ეს არ არის მარტივად გადასაწყვეტი თემა, იმიტომ რომ ბევრი უცხოელი პარტნიორი უყურებს ამას, ბევრი საკითხია მომზადებული ეს თემა და ალბათ ერთ მშვენიერ დღეს დღის სინათლეს იხილავს. მშვენიერი დღე როდის შეიძლება? დადგება ალბათ ძალიან მალე. ბათუმის დინამოს შეძენა ალიანს ჯგუფი ჰოლდინგს სურს. ჰოლდინგის პრეზიდენტმა აჭარის მთავრობის ხელმძღვანელ ზურა პატარაძე შესაბამისი ოფიციალური განცხადებით უკვე მიმართა და საკითხის განხილვას თხოვა. ჯგუფში ამბობენ, რომ მათი მიზანია სხვადასხვა სფეროს ხელშეწყობა, მათ შორის წვლილი შეტანა ქართული ფეხბურთის განვითარებაში. მიუხედავად იმისა, რომ ამ ეტაპზე ფეხბურთი მკაფიოდ წამგებიანი ბიზნესია, რასაც პრაქტიკულად ყველა ქართული კლუბის, მათ შორის კერძო კლუბების ფინანსური მონაცემები ადასტურებენ, მზადვარდ გამოყოთ საკმაოდ სოლიდური ფინანსური და ადამიანური რესურსი და ვიმუშაოთ ბათუმის დინამოს აღორძინებაზე, აღნიშნულია ჰოლდინგის გენერალური დირექტორის აიეთ უკავას განცხადებაში. ბათუმის დინამომ საფრეიოფო თამაში ბოლნისისიონთან დათბო და უმაღლესი ლიგიდან გავარდა. ნაჭარლები მომავალ სეზონს ეროვნულ ლიგა 2-ში გაატარებენ. მე წარმატებები მინდა უსურვო ალიანს ჰოლდინგს და აიეთ უკავას, სხვა შორის აიეთის
წამოწებას გუშინ საქმიანდილაში ნინო ზამბახიძის გამოხმაურებაც მოხდა და შემდეგ უკვე სხვა ვიდეოებმაც არ დააყოვნა პასუხები. მოდი დევიდ ლის ვიდეო ნახოთ. Well, as a daily problem is that the value of the shitohes is economic. The problem is that the shitohes is that from the Argoax, Sakmarisi, Metsiri, the Patra Company, Romulits, Akitebs, Exporti, and the Kutrobit, Exporti, Europa. The Argoax, Patra Bazari, ველოში ამიტომ რომ ჩვენ under strata ავაშანო უფრო მეტი ბიზნესი რომელიც არქიტექტს ექსპორტი ევროპაში დიდი მადლობა. აიეთი გუგავას გამოწვევა უპასუხოთ არც არჩილ ბაკურაძეს დაუტოვებია კომპანია კრისტალის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე შესაბამის გამოწვევას რომელიც ალიანს ჯგუფის დამფუძნებლისგან მომდინარეობდა შემდეგი ვიდეოთი პასუხობს. მოხდა კი ჩავერთო ამ გამოწვევაში რომელიც მე ჩემი კოლეგა აიეთ გუგავასთან და გავუზიარო საქართველოს მთავრობას ჩემი ხედვები და რეკომენდაციები როგორც ეკონომიკის ასევე ბიზნესის განვითარების კუთხით. Мы там абсолютно сами მნიშვნელოვანი თემა, რომელიც მე ვთვლი, რომ გამოდგება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის გაზრდას. პირველი, ნახავთ საფინანსო უზრუნველესობა და ეფექტური მართლმადიდებლობის სისტემა. მეორე თემა არის მცირე და საშუალო მიკრომეწარმეების და ფერმერების კეთილდღეობა და მესამე არის განათლების სისტემა. დასასრულს უნდა მოვიწვიოთ სხვა კოლეგები, კერძოდ ვინო მარტვილის დაფუძნებელი საზაგაბუა, ასევე კრისტალის ახალგაზრდა მეტყველთა სკოლის გამარჯვებული კომპანია პიკის დაფუძნებელი გუგა აბულაძე და უკვე შემდგარი წარმატებული კომპანია ლივინგსტონის დაფუძნებელი ვახო ვახტანიშვილი. გუშინ ნინო ნინო ზამბახიძე მესტაფეტა აიღო რა საკუთარ თავზე განმოგვილოცა ფაქტიურად თავის კოლეგებს ეს გამოწვევა რომელსაც დასაბამი აეთ კუკავა მისცა ეფრემ ურომაშვილთან და ივა ჭყონიასთან ერთად მექნება პატივი მიჩვენია ხვალ პარემთან ერთად რომ ჩვენი ტრიო გაჟღერდეს იმ შემთხვევაში თუ ჩვენს ძალიან დაკავებულ კოლეგებს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელს და ასევე ფინანსტის და რემი ურომაშვილს არეცლება ცხადია ჩემი გამოწვევა ძალაშია მით უმეტეს ნინო ზამბახიძემ შეძლო და ფაქტიურად კონკრეტული ნარატივით დაანონსა იგი. მოკლედ ეს გამოწვევა რომელსაც დასაბამი აეთ კუკავა მისცა გრძელდება და ახლა ნახოთ უკვე და გავაგრძელოთ შემდეგი ბიზნეს ამბები. პასუხო ვიდეოს მოვისმენთ. იქამდე ერთი სიუჟეტი მაქვს შემონახული. 3 მილიარდ დოლარის საგადასახადო შეღავათის პირობით ვისკონსინის შტატმა ტაივანური კომპანია დააინტერესა, რომელიც 10 მილიარდი დოლარის ოდენობის ინვესტიციას გეგმავს. ეს ამერიკის ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი ეკონომიკური პროექტი იქნება. შეთანხმებას მოწინააღმდეგეებიც რა თქმა უნდა გამოუჩნდნენ, თუმცა რიგითი ვისკონსინელებისათვის ეს შეიძლება დიდი შეღავათი იყოს. მაია ქვარცხავა მოგვითხრობს ვაშინგტონიდან საქმიანდილის მაყურებლისთვის. გონსალო პერეს მასტარდვანში რესტორანი შარშანი ყიდა. ბევრი კლიენტი არ ყავს, მაგრამ არც ახლომდებარე სიმინდის და სოიოს ფერმებზე მომუშავეებს აქვთ რესტორნების დიდი არჩევანი. სიტუაცია რამდენიმე თვეში დრამატულად იცვლება. ლატარიის მოგებასავითაა. რესტორნის მახლობლად ბინას შეერთებული შტატების ერთ-ერთი უდიდესი ეკონომიკური პროექტი დაიდებს. ტაივანური კომპანია ფოქსკონი ტელევიზორების დამამზადებელი გრანდიოზული საწარმოს მშენებლობას იწყებს, რომელშიც ათობით ათასი ადამიანი დასაქმდება. პერეს ჰგონია, რომ მისი ბიზნესი, რომელიც საწარმოდან 2-3 კილომეტრშია, გაცილებით დიდ მოგებას მოიტანს.
იმედია ჩემი ბიზნესი მშენებლობის დაწყებისთანავე გაიზრდება. მშენებლობას 10,000 მუშახელი დასჭირდება და 6,000-მდე არაპირდაპირ დასაქმდება. ამუშავებისთანავე ვისკონსინის შტატში 13,000 ადამიანი დასაქმდება და დამატებით კიდევ 20,000 სამუშაო ადგილი შეიქმნება. ფოქსკონი მარკ ჰოგანმა ვისკონსინის ეკონომიკური განვითარების კორპორაციის უფროსმა დააინტერესა. ამისთვის საგანგებო კანონის მიღება დაგვჭირდა. გარემოს დაცვის რეგულაციები შევცვალეთ და საშეღავათო ცვლილებებიც დაუწესეთ. ფოქსკონს $3 მილიარდის ოდენობის საგადასახადო შეღავათი შესთავაზეს, თუკი ტაივანური კომპანია შტატში 10 მილიარდიან ინვესტიციას ჩადებდა. უდიდესია ამერიკის ისტორიაში, გასაკვირია, რადგან ვისკონსინი მსგავს თამაშებში როგორც წესი არ მონაწილეობდა. ეკონომიკის პროფესორ სტივენ დელერს სხვა საკითხებთან ერთად აშფოთებს ის, რომ საბოლოოდ ვისკონსინის შესაძლოა ფოქსკონთან ვალში აღმოჩნდეს. თუ ფოქსკონი გადასახადებს არ გადაიხდის, ეს ნიშნავს, რომ შტატი იხდის ამ თანხას. ბევრი რამ იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად გაიზრდება კომპანია. 3,000 შეიძლება მომავალში 13,000 გახდეს. წარმოდგენა არ გვაქვს, როგორ გაიზრდება. მაგრამ გონსალო პერესის ნაირ რიგით ადამიანებს ფოქსკონის შეღავათები დიდად არ აინტერესებთ. პერესისთვის მთავარია რესტორნის კლიენტურა, მისი მოგება გაიზარდოს. წინააღმდეგობრივი კონტრაქტის მიუხედავად საქმე წინ მიიწევს. ტაივანური კომპანია საძირკვლის ჩაყრას და მშენებლობის დაწყების საზეიმო ცერემონიას ძალიან მალე, 2018 წლის დასაწყისში გეგმავს. მაია ქვარცხავა, კეინ ფარაბო, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. აი დადგა ჩვენი სავალუტო მიმოხილვის დროც, მოგესალმებით და დავიწყოთ უცხოური ბირჟების მიმოხილვით. დოლარი გაიაბდა გუშინ ძირითადი ვალუტების მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ კონგრესმა პროგრესი აჩვენა შტატების საგადასახადო რეფორმის მიღებასთან მიმართებაში. სავაჭრო მოცულობები მოგეხსენება წინასაშობაოდ, სულ უფრო და უფრო შევცირდება მთელი კვირის განმავლობაში და დოლარმა თითქმის არ მოახდინა რეაგირება წარმომადგენელთა პალატის მიერ საგადასახადო რეფორმის დამტკიცებაზე. სენატის კენჭის ყრა დღეს იქნება. ეს ძალიან უცნაურია, რადგან შტატებში სხვა პოზიტიური ანგარიშებიც იყო სახლის გაყიდვებში. პროგნოზირებულზე მაღალი ზრდაა ნოემბერში. რეალტორთა ეროვნული ასოციაციის მონაცემები აჩვენებენ, რომ ზრდამ 5.6% შეადგინა გასულ თვეში. ბოლო ჩასწორება 20,000-ით გაზარდა სტატისტიკა, ზუსტად 5.5 მილიონ გაყიდულ სახლამდე ერთ თვის განმავლობაში. ამასობაში ევრო 4 დეკემბრის შემდეგ ყველაზე მაღალმა ჩვენებულზეა დოლარის მიმართ და მისი ფასი დოლარსა და 19 ცენტს, ხოლო ცენტის მეხუთედით ჩამოვარდება. ოდნავ მაინც გაძვერდა გერმანკა სტერლინგი და ახლა მისი ფასი დოლარსა და 24 ცენტს აჭარბებს. იენი პროცენტის მესამედით გაძვერდა და დოლარის ფასი 113 იენზე ნაკლებია. კრიპტოსავალუტო ბაზარზე მთავარი ამბავი ბიტკოინ ქეში ცელვისებური ზრდა იყო გუშინ. ეს მოხდა ბიტკოინის ხარჯზე. გუშინ ჩვენ გითხარით, რომ ბიტკოინის ცხვილმა და წვრილმა ინვესტორებმა სამიზნეში უფრო სწრაფი და იაფი გადარიცხვის შემთავაზებელი კოინები ამოიღეს. დღეს ეს ტრენდი უფრო და უფრო გაღრმავდა. ვინც გუშინდელ გადაცემას უყურადა ბიტკოინ ქეში და კონვერტირა, მაგრადაც იხეირებდა, მაგრად შეგულისხმობდა ახლობით 70%, თუმცა იყო სისწრაფეზე ორიენტირებული კიდევ ერთი კოინი, რომელმაც კიდევ უფრო დიდი 100%-ზე მეტი ზრდა დადო ბიტკოინის მიმართ, დოლარის მიმართ კი 80%-ზე მეტი. ეს გახლავთ ვერჯი, რომელიც აგრეთვე ვახსენებთ გუშინ მოსალოდნელი ზრდის კონტექსტში, დეშთან, ზიქეშთან და მონეროსთან ერთად. ახლა მისი ფასი 13 ცენტს შეადგენს, კაპიტალიზაცია კი უკვე 2 მილიარდს უახლოვდება. გუშინ ამ დროისთვის ფასი დაახლოებით 5 ცენტი იყო ვერჯის შემთხვევაში. დანარჩენ ორ რეკომენდაციას, რაც შეეხება დეშმა ჩვენი გადაცემიდან 12 საათში 25%-იანი ზრდა დადო, მონერო 30%-იანი და ზიქეშმა 21%-იანი ბიტკოინთან მიმართებაში. აი ამიტომ უნდა გვიყოლოთ ხოლმე. დაუბრუნდეთ ბიტკოინ ქეს, რომლის ფასმაც უკვე 4000 დოლარს მიაღწია. როგორც ჩანს, ბიტკოინის ბლოკის სიპატარავე და შესაბამისად ტრანზაქციის გაძვირება ახალ ვარსკვლავებს შორს კრიპტოსავალუტო ბაზარზე, რომელიც მანამდე ოცეულშიც არ ფიგურირებდნენ. წლის ბოლო კვირა ბევრ სიახლეს გვიხადეს. ახლა ბაზარი კორექტირების ფაზას გადის და რაიმეს ვარაუდის
მეთ იქნება მთავარი ყურადღებით დაუკვირდეთ მიმდინარე მოვლენებს ახალახალი შესაძლებლობების გამოსაჭერა და ამ კუთხით თქვენს ინფორმირებულობაზე აუცილებლად ჩვენ ვიზრუნებთ უფრო მეტად ვიდრე ნებისმიერ შეუძლია ჩვენ მედიასფეროში. გავიდეთ რეკლამაზე ამ მიმოხილვას სხვა ჩვენს მასალებთან ერთად BMG-ს ვებზე და Facebook გვერდზე სულ რამდენიმე წუთში ნახავთ რეკლამის შემდეგ კი უკვე ჩვენ სხვა სტუმრებით და თემებით მზად ვართ გავაგრძელოთ საქმეები დილა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. Пенсио реформа 2018 წლის მესამე კვარტლიდან ამოქმედდება. რეფორმის მიმართ ინტერესი ძალიან მაღალია ამ სტუდიაში. საპენსიო რეფორმა არაერთხელ გამხდარა სხვადასხვა პერსპექტივიდან განხილვისაგანე. დღეს დამსაქმებელთა ასოციაციის პოზიცია უნდა მოვისმინოთ, რომელიც 2000-ზე მეტ კომპანიას აერთიანებს სხვადასხვა ბიზნეს სექტორიდან. მათი იურიდიული კომიტეტის მიერ შემუშავდა საპენსიო სქემის შესახებ დოკუმენტი, რომელიც ეფუძნება ბიზნეს სექტორის იურისტებისა და ეკონომისტების ექსპერტულ საზრებებს. დაგროვებითი საპენსიო რეფორმის სქემის ირგვლივ ბიზნეს სექტორის პოზიციის შესახებ დეტალურად გვესაუბრება საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე შავვა ცხაკაია. რა შენიშნებს და რეკომენდაციებს მოიცავს თქვენს მიერ შემუშავებული დოკუმენტი? ამ კითხვით დავიწყოთ და შემდეგ უფრო გავშალოთ. მოგესალმებით. დილან შეძობის მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ჩვენ მივესალმებით სახელმწიფოს ინიციატივას საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით. ვაცნობიერებთ აბსოლუტურად, რომ ჩვენი საპენსიო სისტემა არ არის კარგად მოწყობილი, ვერ უზრუნველყოფს ღირსეულ პენსიას ჩვენი პენსიონერებისთვის. აქედან გამომდინარე, სწორია ასეთი ინიციატივებით შემოსვლა სახელმწიფოს მხრიდან. თუმცა აქვე აუცილებლად ფორმა თუ ფორმის რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ბიზნესის წარმომადგენლებს, გვაქვს ასე ვთქვათ ჩვენი შენიშვნები, რომელზეც სურვილი გვაქვს, რომ კანონპროექტის ავტორები გვესაუბრონ, გველაპარაკონ და ჩვენ რაღაც ერთიანი პოზიციით გამოვიდეთ ამ რეფორმასთან დაკავშირებით. რომელიც იურიდიულად იყო შემშაული, 9 ასპექტს მოიცავს, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი. მოდით რამდენიმე გამოვყოთ და შემდეგ მივყვეთ იმ შენიშვნებს და დადებით მხარეებს, რომელიც თქვენი მხრიდან იყო ამ შემთხვევაში აღნიშნული. რატომ 9 და სარანო რა რის მიხედვით გამოარჩიეთ ისინი? იცით რა არის? არის რამდენიმე ძალიან პრინციპული საკითხი ბიზნესისათვის. პირველი არის, რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ არც ერთი სახელმწიფო ინიციატივა არ უნდა აზიანებდეს უკვე არსებულ მოქმედ ბიზნეს საქართველოში. თქვენ მოგეხსენებათ, დღეს არსებობს გავსი პროდუქტი, ნებისმიერ დასაქმებულთა ჯგუფს შეუძლია შეიკრიბოს და დაიწყოს დაგროვებითი პენსიის ფონდში მონაწილეობა ქართული სადაზღვეო კომპანიების მეშვეობით. შემოთავაზებული კანონპროექტით რეალურად ფაქტიურად ბაზრიდან გაქრობა მოუწევთ აღნიშნულ
პროდუქტის ავტორებს იმის გამო, რომ იგი არ ტოვებს არჩევანის საშუალებას დასაქმებულთათვის, მათ ვალდებულებას აკისრებს, რომ აუცილებლად სახელმწიფო საპენსიო ფონდში მონაწილეობა მიიღოს. თუმცა არა ერთადერთში. გულისხმობს ახლა. ან შეიძლება სხვა თქვა ფონდებსაც მიმართონ და დაგროვება, ანუ იქ ხომ არის ექსკლუზიურობაზე საუბარი? იქ არის ექსკლუზიურობაზე სამწუხაროდ საუბარი. 40 წლამდე ასაკის ყველა დასაქმებული ვალდებული იქნება სწორედ სახელმწიფო საპენსიო ფონდში მიიღოს მონაწილეობა, რაც რა თქმა უნდა სერიოზულ ზიანს მიაყენება. ანუ ერთი პარალელურად ხო, ანუ ექსკლუზიურს გულისხმობ, რომ სახელმწიფოს გარდა სხვა ხომ შეიძლება ჩემი ფონდი დაგროვდეს? ფონდი მიმართავს თავისი შემოსავლების მაგას სავალდებულოდ. ანუ თქვენ რასაც ბრძანეთ, რა თქმა უნდა შეგიძლიათ ამის ზევით, სავალდებულო პენსიის ზევით, რა თქმა უნდა შეუძლია ყველა ადამიანს, უნდა ჯიბეში შეიგროვოს თავის საბანკო ანგარიშზე, უნდა დამატებით მონაწილეობა მიიღოს სხვა სადაზღვეო კომპანიის შემოთავაზებულ პროდუქტში, მაგრამ ეს კიდევ უფრო გაზრდის იმ ყოველთვიურ ხარჯს, რომელიც დასაქმებულს ექნება. აქედან გამომდინარე, სერიოზულ ზიანს მიაყენებს ეს არსებულ ბიზნესს და ჩვენი აზრით ეს პრინციპულად არასწორია სახელმწიფოს მხრიდან. გარდა იმისა, რომ ეს პრინციპული საკითხია, ამაზე გიპასუხებდა სახელმწიფო, რომ კი, მაგრამ ის ფორმები, რაც არსებობდა და რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, არაეფექტიანი გამოდგა, არ გააჩინა გრძელი გრძელვადიანი საინვესტიციო კაპიტალი. ამაზე რას უპასუხებდი? კი ბატონო, სწორედ ეს არის ის მიზეზი, რის გამოც სახელმწიფო ინიციატივა არ უნდა ერეოდეს კერძო სექტორის ესეთ პროდუქტებში. ეს პროდუქტი, დაგროვებითი პენსია, ძალიან დიდი წვალებით და რუდუნებით ვითარდება, ემსგავსება რეალურად საპენსიო დაგროვების კერძო სექტორში არსებულ შემოთავაზებას და ერთი ხელის მოსმით ამის ბაზრიდან გაქრობა არასწორი იქნება. იქიდან გამომდინარე, რომ მომავალში ჩვენ ვიცით, შეიძლება შეიცვალოს პოლიტიკა, შეიძლება ისევ გაუქმდეს სავალდებულო პენსია და თავიდან მოუწევს კერძო სექტორს ამ პროდუქტზე. რამდენი ხანი დასჭირდებოდა თქვენი აზრით იმ დინამიკით, როგორც თქვენ ახსენებთ, რუდუნებით და ფრთხილად ვითარდებოდა, ამ დინამიკით რამდენი ხანი დასჭირდებოდა იმას, რომ თქვა მოეცვა მოსახლეობის დიდი ნაწილი, დასაქმებულების დიდი ნაწილი 50%-ზე მეტი? მე ერთი შემიძლია გითხრათ, რომ ის წლები, რომელიც ინვესტიციის და რისკის ფასად კერძო სექტორმა გაწია აღნიშნული პროდუქტის ჩამოყალიბებისათვის, დაკარგული იქნება. და იმ შემთხვევაში, თუ მომავალში საჭირო გახდება სავალდებულო სახელმწიფო პენსიის გაუქმება, თავიდან იქნება დასაწყები აღნიშნული რისკის და ინვესტიციის გაწევა. აქედან გამომდინარე, ეს ერთი საკითხია, მხოლოდ ერთი კუთხეა ამ პრობლემის. მეორე, ეს არ არის მხოლოდ ბიზნესის ახირება, რომ ჩვენ დავიცვათ არსებული ბიზნესი. აქვე აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ თავად დასაქმებულისთვის არჩევანის საშუალება არის მნიშვნელოვანი. მისცეთ მათ უფლება აირჩიონ, ვის უფრო ენდობიან სახელმწიფო საპენსიო ფონდს თუ ენდობიან კერძო საპენსიო ფონდს. აქედან გამომდინარე, ეს საკითხი ვფიქრობ, რომ მეტ განხილვას და ფიქრს საჭიროა. თქვენ უპირატესობას მიანიჭებდით ეს პენსია, რო არ ყოფილიყო სახელმწიფო პენსია და მაგალითად ყოფილიყო იძულებითი პენსია ოღონდ კერძო ფონდში? რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი კომპრომისული ვერსია. კი ბატონო, ჩვენ აბსოლუტურად ვაცნობიერებთ, თუ არ იქნება სავალდებულო საპენსიო დაგროვებითი პენსია, მასში მოსახლეობის ძირითადი მასის ჩართვა იქნება ძალიან რთული. შეიძლება იყოს. ამ ნაწილში შეიძლება, ასე ვთქვათ, საუბარი ამ კანონპროექტის ავტორებთან, თუმცა აუცილებლად არჩევანის საშუალება უნდა დაუტოვოთ დასაქმებულს. წავა იგი სახელმწიფო საპენსიო ფონდში თუ კერძო საპენსიო ფონდში. გარდა ამისა, არსებობს სხვა მნიშვნელოვანი პრობლემებიც. მეორე, მაგალითად, თქვენ რამდენიმე საკითხი ახსენეთ, არის ამ აღნიშნული შემოთავაზების მომზადებლობა ჩვენი აზრით. ცოტა ნაჩქარებია? ჩვენ ფიქრობთ, რომ აი ეს განსაზღვრა ვადის 2018 წლის ივნისიდან ძალაში შევიდეს და დავიწყოთ ყველამ ერთად უცბად საპენსიო პენსიის დაგროვება, ვფიქრობ ნაჩქარებია და მეტ შესწავლა საჭიროებს. მაგალითად, კანონპროექტს აუცილებლად უნდა ახლდეს განმარტებითი ბარათი, რომელიც გვეტყვის იმ ეფექტების შესახებ, რაც შეიძლება გამოიწვიოს აღნიშნული კანონპროექტის ძალაში შესვლამ. და ეს მნიშვნელოვანი კანონპროექტია, როგორც თქვენ იცით. მთელი საქართველოს სახელფასო ფონდის 6% ამოდის ქართული ეკონომიკიდან. რას გამოიწვევს ეს ეკონომიკაში? არის თუ არა ეს იმის საპირწონე, რომ
მომავალში, ვთქვათ, 30 წლის მერე ჩვენ მივიღოთ რაღაც პენსია 3 წლის განმავლობაში და თუ 3 წელზე მეტი მოგვიწია ღვთისწყალობით ცხოვრება, მერე რა მოხდება, ესეც არ არის ცნობილი აღნიშნული კანონ პროექტით. აქედან გამომდინარე, ფიქრობ, ცოტა მეტი მუშაობა არის საჭირო ჩართულ მხარეებთან, იმისათვის რომ ამ კანონ პროექტმა მიიღოს საბოლოო სახე. არის თუ არა დამსაქმებელთა ასოციაციის აი ამ შენიშვნების მიღმა შალო კიდევ ფაქტორები, რომელიც რაღაცა კომპრომისზე გაგიყვანდათ იგივე მთავრობასთან, ხელისუფლებასთან, ასევე საპარლამენტო ხელისუფლებასაც გულისხმობ, საიმისოთ, რომ თქვენ ერთმნიშვნელოვნად დაუჭიროთ მხარი რეფორმის ამ მოდელს. მე ვიცი, რომ თქვენ მხარს უჭერთ იდეას ამ რეფორმის განხორციელებისას, მაგრამ საუბრობ მოდელზე. ეს არის ის 9, ვთქვათ, პუნქტი, რაც თქვენ ჩამოაყალიბეთ, თუ არსებობს კიდევ სხვა რამ, რაც თქვენსაც გააკეთებდით, როგორც კომიტეტის ხელმძღვანელი. იცით რა, არსებობს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც მე ვფიქრობ შესაძლებელია ასევე კომპრომისი, თავად საპენსიო ფონდის მართველობა, რომელიც დღევანდე წარმოდგენილი კანონ პროექტით პოლიტიკური შინაარსის არის. მის სამეთვალყურეო საბჭოში ძირითადად არიან სახელმწიფო მინისტრები. მასში არ არიან წარმოდგენილები არც დასაქმებულთა ინტერესების წარმომადგენლები, არც თავად დამსაქმებლები არიან წარმოდგენილი. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, იმ შემთხვევაში თუ კი საპენსიო ფონდი იქნება უფრო მეტი დამოუკიდებლობის საფუძველზე შექმნილი, ეს ასე ვთქვათ, შეიძლება ამაზე იყოს. როგორც იურისტისთვის თქვენთვის ეს პარიტეტი, რასაც თქვენ ბრძანებთ ამ ბორჩი, ანგნებავთ მართლობაში, მე არ გულისხმობ მხოლოდ სამეთვალყურეო საბჭოს, საპენსიო ფონდში მინიმუმ დაცული რო ყოფილიყო პარიტეტის დონეზე, კერძო სექტორს, არასამთავრობო სექტორს და სამთავრობო სექტორებს შორის, ნიშნავს თუ არა ეს, რომ ეს იქნებოდა ქვაკუთხედი კომპრომისისა თქვენი აზრით? მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე სხვა საკითხთან ერთად პრინციპული საკითხია. ერთ-ერთი პირველი, რომელიც მე ვახსენე, მეორე არის ეს საკითხი, თავად საპენსიო ფონდის დამოუკიდებლობა. არის ასევე კითხვის ნიშნები, რომელიც ამ დამოუკიდებლობიდან გამომდინარეობს, სხვათა შორის დღევანდელი წარმოდგენილი კანონ პროექტით საპენსიო ფონდს უფლება აქვს ინვესტიცია განახორციელოს ჩვენივე სახელმწიფოს გამოშვებულ ფასიან ქახალდებში. არ არის არავითარი შეზღუდვა ასევე ინვესტიციაზე იმ ქვეყნების ასე ვთქვათ აქტივებში დაბანდებაზე აღნიშნული ფონდისა, რომელთა ხელში შეიძლება პოლიტიკური ზეწოლის ბერკეტი აღმოჩდეს ჩვენს მიერ ჩადებული თანხა. აქედან გამომდინარე, აი ეს საკითხები, რომელიც დამოუკიდებლობას ეხება, დაბალი რისკის ინვესტიციას ეხება, ვფიქრობ, არის საკითხი, რომელზეც შეიძლება კომპრომისი. ანუ ბევრი პუნქტია იმის, რომელზეც თქვენ ამუშევარი გაქვთ, ბევრი შეხვედრა იყო გამართული ასოციაციებთან სამინისტროების მხრიდან, და როდესაც ამ რეფორმაზე მიდიოდა მსჯელობა, იყო შეთავაზება კომპრომისი ვერ დგება თქვენსა და ამ რეფორმაზე მომუშავე გუნდს შორის, თუ რა ეტაპზე ხარ დღეს? სამომავლო თანამშრომლობა ახსენა გიორგიმ და მაინტერესებს, თუ იყო მცდელობები ან თუ მიიღეთ რამეზე პასუხი. რა თქმა უნდა, არის ასე ვთქვათ ურთიერთობა, კომუნიკაცია არის სახელმწიფოსთან, ჩვენ საუბრობთ, თუმცა რა თქმა უნდა ვისურვებდი, რომ მეტად ჩართულები ვიყოფილიყავით ამ პროცესში. თქვენ იცით, მოგეხსენებათ, რომ სულ რამდენიმე დღის წინ დასაქმებულები თავად გამოვიდნენ მათი წარმომადგენლების პროუკავშირების მეშვეობით და ალტერნატიული ვერსია წარმოადგინეს დაგროვებითი საპენსიო რეფორმის. აქედან გამომდინარე, დღეს უკვე ორ კანონ პროექტზე, ასე ვთქვათ, ორ შემოთავაზებაზე გვიწევს საუბარი. აქედან გამომდინარე, ეს რო არ გაგრძელდეს და უფრო რთული არ გახდეს დისკუსია საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, ვფიქრობ, საჭიროა მეტი კომუნიკაცია მთავრობას და აი ამ თავარ მოქმედ, ასე ვთქვათ, ჩართულ მხარეებს, დასაქმებულსა და დამსაქმებლებს შორის. მადლობა, სასიამოვნო იყო თქვენი მასპინძლობა. შალვა ცხაკაია, საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ვსტუმრობდა, საპენსიო რეფორმაზე ვსაუბრობდით. კიდევ ერთი მსხვილი ბიზნეს გაერთიანების პოზიცია შემოგთავაზეთ ამ მართლაც ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმისადმი დამოკიდებულების გამოსახატავად. ეს გახდა დამსაქმებელთა ასოციაციის პოზიცია. ჩვენ ახლა მოკლე რეკლამაზე გავალთ და სულ მალე დაგიბრუნდებით. სერია კომპანიის CEO-ების წლის შეჯამებისა გრძელდება.
Reklamis შემდეგ სანამ მორიგ შეჯამებას შემოგთავაზებთ უკვე კომპანია ფრეგოს ფრიდან როგორი იყო მათთვის 2017 და რას გეგმავენ 2018-ში კიდევ ერთხელ ჭიქაღვინოსთან შატო მუხრანში გამართული ბიზნეს ლანჩი უნდა წარმოგიდგინოთ რამდენად გამჭრუალია დღეს ბიზნესი საქართველოში რა გამოწვევების წინაშე არიან და რა პრობლემებს ხედავენ რა საფასებენ დადებითად და როგორი არის ზოგადად შეფასება ნელენე კვანჭელაშვილთან შემდგარი ბიზნეს ლანჩი შატო მუხრანში სადაც ბიზნეს ლანჩისთვის მზადება მიმდინარეობს. რამდენად გამჭვირვალეა დღეს ქართული ბიზნესი? სულ ცოტა ხანში ჩემს კითხვებს უპასუხებენ ყველაზე მსხვილი ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი, საინვესტიციო ბანკირი და საკონსულტაციო კომპანიის ხელმძღვანელი გაშლილ მაგიდასთან სასიამოვნო გარემოში მანამდე მოდი გავიცნოთ ლიდერები. არჩილ გაჩეჩილაძე, ქვეყნის წამყვანი საინვესტიციო ბანკირი, რომლის დღის წესრიგშიც დღეს ახალი გამოწვევები და საკმაოდ ამბიციური გეგმებია. 2017 წლის იანვრიდან არჩილ გაჩეჩილაძე ხელმძღვანელობს ჯორჯია გლობალ იუთილიტის, საქართველოში კომუნალური და ენერგეტიკული აქტივების მფლობელ კომპანიას, რომელიც 2-3 წელიწადში აქციების საჯარო შეთავაზებას აპირებს. ლექსო ალექსიშვილი. ერთდროს თავად საჯარო სექტორის წარმომადგენელი, დღეს საჯარო და კერძო სექტორს პროფესიონალური ანალიზით, რჩევებით და რეკომენდაციებით ამარაგებს. BMCG კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელს ლექსო ალექსიშვილს სხვადასხვა დროს ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებად მუშაობის გამოცდილებაც აქვს. ირაკლი ასლანიშვილი 14 წლიანი პროფესიული გამოცდილებით წამყვან კომერციულ ბანკებში 10 წლიანი გამოცდილებით სხვადასხვა აღმასრულებელ პოზიციაზე ირაკლი ასლანიშვილი დღეს საქართველოს ყველაზე მსხვილი ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორია და აქტიურად უჭირავს ხელი ბიზნესის პულსზე თელს ქვეყანაში გამჭვირვალობა ბიზნესში რამდენად ასე ვთქვათ, მომგებიანია ეს იმ ბიზნესებისთვის, რომლებიც გასულები არიან და უშუალოდ იგივე საერთაშორისო საფონდო ბირჟებზე, მაშინ როდესაც ესეთი სუარი სამი კომპანია და დანარჩენები არ არიან და პრინციპში რაღაც მნიშვნელოვანი გამჭვირვალობის მოთხოვნები მათთვის არც არსებობს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო დონეზე. საქართველო არის შედარებით ღარიბ ქვეყანა. ანუ აქ ქონების დაგროვა დიდი ხანი არ მომხდარა, ამიტომ ახალი თემები პოტენცია ბევრი არსებობს, მაგრამ ინვესტიციები თუ არ მოიზიდეთ, ასე ვთქვათ, ჩვენ თაობებით სიმდიდრე არ მოგვდგამს, იმიტომ რომ კომუნისტური რაღაცა წარსული არსებობს საშენელი და ფულის მოზიდვა არის ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი. ბიზნესი არის დაფუძნებული დობას. გამჭირვალობა ბადებს დობას და ასე ვთქვათ, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ინვესტორები გვენდონ და თანხები მოგცენ. შესაბამისად გამჭვირვალობას ეს პლუსი აქვს და რამოდენიმე კომპანია, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ასე ვთქვათ, უზარმაზარ ასეულობით მილიონი დოლარი მოიტანეს საქართველოში, ჩადეს და განავითარეს. ზოგიერთ შემთხვევაში ეს იყო საბანკო სფერო, ზოგიერთ შემთხვევაში აქ არის ლაპარაკი ახალ სამომწყოფოებზე, კლინიკებზე და ასე შემდეგ. ხვალდაზეგ შეიძლება იყოს ლაპარაკი ჰესებზე, შეიძლება იყოს წყალმარაგებაზე, ქარისადგურებზე და ასე შემდეგ. ამისთვის ყველაფერს არის კაპიტალი საჭირო. კაპიტალი რომ მოგცენ, უნდა გვენდონ. და ამ დობისთვის გამჭვირვალობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. გამჭვირვალობის დონე, ასე ვთქვათ, ქართული ბიზნესის ის ვკითხავ თუ არა თქვენ. საწყის ეტაპზეა მე ესე ვიტყოდი. ჩვენ საუბრობთ აი აჩიკუნ კარგად ჩამოვაყალიბა გამჭვირვალობაზე შიგნით, აი corporate governance რასაც ეძახიან ეს ერთი ნაწილია, მეორე თქვათ ეს ფინანსების დალაგებულობა, რაც აძლევს ინვესტორს იმის საშუალებას, რომ იყოს კონკრეტული გადაწყვეტილება, დაიწყოს პარტნიორობა კონკრეტულ კომპანიასთან თუ არ დაიწყოს. სახელმწიფო მიმართულებით იგივე შრომული რეფორმა გაატარა და ატარებს, ეს არის აუდიტის რეფორმა, შექმნა სპეციალური უწყება. ზოგადად ჩვენ რეგულაციების მომხრე არა ვართ, ზედმეტი რეგულატორი რამოდენიმე კომპანია თქვა, რომელიც შეიძლება ჩამოითვალოს, რომელიც თქვა სრულ გამჭვირვალობას აჩვენებს.
თუმცა მე ვფიქრობ ეს ის გზა არის, რომელიც ქვეყანამ ამ შემთხვევაში კერძო სექტორმა უნდა გაიაროს გარკვეული თქვა დანახარჯებით, იმიტომ რომ ამას გარკვეული დანახარჯები გააჩნია ყველაფერი დანახარჯებთან დაკავშირებით, თუმცა ეს დანახარჯი საბოლოო ჯამში გამართლებული იქნება, დარწმუნებულია, იმიტომ საბოლოო შედეგად მიიღწევა ის, რომ კომპანიები გამსხვილდება, ექნებათ მეტი წვდობა საერთაშორისო ბაზრებზე და მეტი საშუალება ფულის მოზრდვის საშუალებას გაძლევს. ძალიან რთულია. გადაწყვეტოს საერთოდ ასე თქვა საიდუმლოებით მოცული კომპანია იყო და იყო, მაგრამ ფულს არავინ არ განდობს რა ასეთ შემთხვევაში და რთულია. ხო, გამჭირვალე, მერე უკვე გენდობა იმის. რა თქმა უნდა, კი. და ამ მიმართულებით ახლა რეალურად უნდა სახელმწიფომ უნდა უბიწყოს თქვა ეს ეკონომიკურ რეგულაციას ამას. ასოცირების დღეს წეს რიგი რაღაცა ზოგიერთსა ის. აი, ეცით რა, მე მგონია რომ როცა გამჭირვალებას საუბრობთ, ხშირად უკავშირებთ ამას თითქმის ისეთივე კონტექსტში ვსაუბრობთ, როგორც საჯარო სექტორის გამჭირვალებას და რაც აბსოლუტურად განსხვავდება ბიზნესის გამჭირვალებისგან. საჯარო სექტორში გაუმჭირვალობა ნიშნავს ცუცს. და ბიზნესის სექტორში გამჭირვალობა არ ნიშნავს ცუცს, უბრალოდ გამჭირვალობა ნიშნავს უკეთეს. შესაბამისად საუბარი არის, რომ ჩვენ კი არ უნდა დავაძალოთ ვიღაცას გინდა თუ რა გახდი გამჭირვალე. ჩვენ უნდა შევქმნათ პირობები, რაღაცა კონკრეტული სტანდარტი დავაწესოთ, რომლის მიხედვითაც ვიტყვით, რომ ბიზნესი, რომელიც არის გამჭირვალე, მას აქვს უკეთესი პირობები, მოიზიდოს ფული, როგორც უკვე ითქვა და შესაბამისად უფრო საერთაშორისო დავაწესოთ, რომელიც მოხდება. რა თქმა უნდა, უნებრივია, ავტომატურად გამოდება. მოხდეს გვიან მე ბაზარმან გან ინიციატივით, იმიტომ რომ მას დაჭირდება უნებრივია ახალი ფულის მოზიდვა და პარტნიორობის ჩამოყალიბება და საერთაშორისო ბაზრებზე გასვლა და ეს ავტომატურად გამოიწვევს ამას, რომ სულ არ ვიზრუნოთ მართლაც რაღაცა ზედმეტი რეგულაციების დაცემას. აი ეს ბოლო პერიოდის დიდი სკანდალები რო არის, ხო? ანუ ფეიფერსების დიდი ამბავი, ხო? ანუ ერთი პანამა ფეიფერსი, ეხლა კიდე ახალი ფეიფერსი გამოქვეყნდა, აი ოფშორებში თანხები, გამჭვირვალე თანხები. ანუ აქ ამასთან დაკავშირებით რა დამოკიდებულება უნდა იყოს, იმიტომ რომ თითქოს დემონიზება მიდის ოფშორების როგორც ჩევანის ბიზნესის. აი ეს მართალი ბრძანდებით, რომ დემონიზება ხდება, ანუ ხდება, რომ აიმე რაღაცა განსაკუთრებულ კრიმინალს აქვს ადგილი და ყველამ ვიცით, რომ არანაირ კრიმინალს კონკრეტულს არ აქვს ადგილი. უბრალოდ, როდესაც ჩვენ საუბრობთ რომელიღაც კონკრეტულ ქვეყანაში, მაგალითად საქართველოში, კომპანიაზე, რომელიც ახორციელებს ინვესტიციებს საქართველოში, რომელიც საქართველოზე არის ორიენტირებული ერთ კონკრეტულ ქვეყანაზე და მას არ აქვს საერთაშორისო ოპერაციები, ბუნებრივია ის იყოს ჯობია, რომ იყოს გამჭირვალე მისივე ინტერესებში, იმისთვის, რომ მოიზიდოს კაპიტალი და იყოს სასურველი პარტნიორი სხვებისთვის. ეს არის განსხვავება და არანაირად არ ნიშნავს კიდევ ერთხელ მეორე ფრო იქ არსებული რომელიმე კომპანია არის ცუდი. თუმცა აი ბატონო ირაკლი ვახსენა ის, რომ ჯერ მაინც ჩანასახოვანი არის თვითონ ბიზნესის მოთხოვნილებაც, ასე ვთქვათ, იყოს გამჭვირვალე. ამას რა იცი? დიდი ხანი არ არის, ასე ვთქვათ, რაც ქართული ბიზნესი ფეხზე დადგა და შედარებით ახლა რო შევხედოთ, ასე ვთქვათ, შეიძლება ლაპარაკი იყოს იმაზე, რომ საქართველოს აქვს 25-30 საუკუნეოვანი ისტორია, მაგრამ რეალურად, ასე ვთქვათ, ნაჯახით მოხდა იმ ბიზნესების მოჭრა, რომელიც საუკუნე ნახევრის წინ რაღაცას ემსგავსებოდა. 25 წელია რაც არსებობს. ანუ ეხლა ფეხს ეხლა ვიდგამთ, ეს არის პირველი თაობა და შესაბამისად ნელ-ნელა ხვდება ის ხალხი, რომ გამჭირვალობას მოგ თავისი პლუსები. ამიტომ ირაკლიმ რო თქვა, რომ ზოგიერთ შემთხვევაში რეგულაცია არის გამართლებულიო, შეიძლება რაღაცა გვიზიდავდეს ის, რომ ვიღაც დავაძალოთ. მე მაინც გონია, რომ ეს ბუნებრივად მოხდება, იმიტომ რომ ცხადი არის საქართველოს ბანკმა, როცა განაცხადა, რომ მე მინდა ვიყო გამჭირვალე და კაპიტალი მოიზიდა და ამ კაპიტალით ერთიანი დიდი ნახტომი გააკეთა და გაიზარდა, ტიპის ბანკმა შეხედა და ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღო. შეიძლება მანამდე, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი იყო რაღაცა დახურული ორგანიზაციის ქონა, მაგრამ მიხვდა, რომ კაპიტალზე წვდომა რომ ქონოდა, თუ მის დამფუძნებლებს არ დაუტოვა მშობლებმა ასეულობით მილიონი დოლარი, ასეთ შემთხვევაში უნდა გახდა გამჭირვალე, რომ ინვესტორებისგან ფული შემოტერა, ეს გააკეთა. ანალოგიური მოხდა ევექსის შემთხვევაში და ეს გაგრძელდება. დამერწმუნეთ, ეს პროცესი არ შეუქცევადი. ვინაიდან ვიღებთ, მოკლედ შევაჯამოთ, გაგრძელდება პროცესი. მეტ ინვესტიციებს, მეტ სამუშაო ადგილებს და მეტ შესაძლებლობას ჩვენი ახალგაზრდებისთვის, რომ რეალიზაცია და პოტენციალი და მნიშვნელოვნად იმიჯს ქართველი ბიზნესმენის რო საერთაშორისო სტანდარტისთვის მისადაგებულობას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ დავამკვიდროთ ნდობა ქართული ბიზნესის მიმართ და ეს არის ზუსტად აი ამ თაობის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი დიდი გამოწვევა. კი, მაგრამ რეგულაციას რაც შეეხება, მე ესე ვიტყოდი, რომ რეგულაცია არის ერთი სხვა ინფორმაციაზე წტომა. ხა ინფორმაციას რო უნდა ფლობდეს რეგულატორი, ამას შეხა ყველა დავითახოთ, გააჩნია მე როგორ გამოიყენებს ამ ინფორმაციას, მაგრამ
Ფერმერებისათვის და აგროპოლიტიკის წარმართველებისათვის საინტერესო პროექტი შეიქმნა, რომელიც უკვე ხელმისაწვდომია. ეს არის ინოვაციური ინსტრუმენტი, მონაცემთა ბაზა ონლაინ პორტალზე farme.go.gr. ინტერნეტ რესურსის საშუალებას იძლევა განხორციელდეს ფასების მონიტორინგი ქვეყნის მასშტაბით 100 დასახელების სასოფლო-სამეურნეო და სასურსათო პროდუქციისათვის. სწორედ ამ პროექტზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან, ლევან ალიბეგაშვილს, ვაუენ პარტის პროექტის კონსულტანტს მასპინძლობ საქმიან დილაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. რას გულისხმობს პროექტი? მხოლოდ დასახელება და მისამართი დავასახელებ და ამიტომ შინ არსებობთ რომ გამარტოთ და 100 დასახელება რის მიხედვით შეირჩა ესეც პირველ რიგში. გამარჯობა, მოგესალმებით. პროექტი გულისხმობს ამ საქართველოს მასშტაბით 60 მუნიციპალიტეტში, მთავარ ბაზრებში, მთელი ქვეყნის მასშტაბით გარკვეული პერიოდულობით კონკრეტული პერიოდულობით ინფორმაციის მოპოვებას, ჩაწერას 100-ზე მეტი, დაახლოებით 100-მდე სასოფლო სამეურნეო პროდუქტის შესახებ. პროდუქტების სია შეადგინა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, რა თქმა უნდა, მათთან მჭიდრო თანამშრომლობით შესრულდა ეს პროექტი, განხორციელდა. დაახლოებით მეორე წელი უკვე რაც ინფორმაცია გროვდება. ყოველდღიურად და ყოველკვირულად სხვადასხვა პროდუქტების მიხედვით. ფერმერები არიან ამ ინფორმაციის მომწოდებლები ერთი კონკრეტული მისამართით თუ ამუშაობენ ადამიანები? არა, მუნიციპალიტეტში, სადაც არის ბაზარი, ყველაზე აქტიური, სადაც ივაჭრება კონკრეტული პროდუქტი, ზირთად ერთი ბაზარი არის ან ორი მუნიციპალიტეტში. სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლები, ანუ რეგიონალური საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის წარმომადგენლები გადიან და იქ ახდენენ გამყიდველისგან უშუალოდ ჩაწერა სამი ფასის. ან თქვათ, ვაშლი იქნება თუ რა ხორცი, ყველი და ამ შემდეგ ხილი სამ ფასს აგროვებენ, ყველაზე გაყიდვას ძვირს. ყველაზე იაფასიანს. შემდეგ ბრუნდებიან უკან, შეყავთ სისტემაში ეს ფასები და ერთიან ბაზაში ხდება მეორე ეს ყველაფერი. აუცილებელია რომ აი მაგალითად თუ რომელიმე მუნიციპალიტეტში მიდიან შესამოწმებლად პროდუქტები 100 დასახელება მინდა რომ დაახლოებით რაღაც ლოგიკით ამოხსნა, იყოს იქ ადგილობრივად წარმოებული, აი მაგალითად ანუ ეს 100-ვე ყოველ კონკრეტულ ბაზარზე 100 არის, თუნდაც სეზონური არის ეს. ასევე და რომელი რეგიონისთვის და მუნიციპალიტეტისთვის დამახასიათებელი და ის პროდუქტი არ იყოს გადამყიდველისგან მიღებული ინფორმაცია ამ შემთხვევაში. დიახ, ბაზრებია საცალო და ასევე საბიტონო ფასები გროვდება ჩოლებრივი მომხარებლისთვისაც არის ფასი. ანუ იმ ფასებზე ხდება დაკვირვება. რას გვაძლევს ამ მონაცემების ერთობლიობა და ასე შეჯამება ერთიან პლატფორმაზე? ნუ პირველად ყოვლისა გვაძლევს პოლიტიკის წარმოების ძალიან კარგ საშუალებას. ნებისმიერ მომენტში შეუძლია ნახოს პოლიტიკის წარმოებელმა რაღაც გადახრა ხوار არის ნორმალურზე მეტი, რამე ჩარევა ხوار არის საჭირო, თქვათ დეფიციტური ხوار ხდება რაღაც. ასევე წარმოებლებისთვის, გამყიდველებისთვის, უმყიდველებისთვის უახლეს ფასები საშუალებას იძლევა
უკვე ნახონ თქვა სადრა ღირს, სადრა იწარმოება, სადრაზე მეტი მოთხოვნა არის, ფასი როგორ მიდის. Უკვე ჩანს ტენდენციები, ხა იმდენი არის ინფორმაცია დაგროვილია მოურ წლის განმავლობაში, რომ შესაძლებელია უკვე ტრენდები. აი რა ტენდენციების გამოყოფაში? ანუ როგორ სეზონურობა ხასიათებს მაგალითად კონკრეტულ პროდუქტს ფასების მიხედვით ამ დროს იწევს, ამ დროს COVID-19. გადაგიწერთ ისა კონკრეტული ინფორმაცია, თქვენ რას გამოყოფთ, რა იყო საინტერესო თქვენთვის ამ შემთხვევაში თუ ფლობთ ამ ინფორმაციას? აი, კი, რა თქმა უნდა, ანუ ჩანს ტენდენციები, ტრენდები, რასაც ტრენდლაინები რასაც ეძახიან, ანუ ფასის მოძრაობის თქვა შესაძლებელი არის. იყიდო, შეინახო, დაასაწყობო და უკეთეს დროს, ანუ უკეთეს ადგილას, სადაც მეტი არის ფასი, იქ გაყიდო. ანუ ჩვენ პროგნოზებისგან თავს ვიკავებთ, მოცემული გვაქვს ინფორმაცია რაც არის, ამის სამუშაობა ხდება სტატისტიკური და უბრალოდ გამოფენილი არის ეს. მე შემდეგ წარმოებელი მყიდველი გადამყიდველი თვითონ აკეთებს ანალიზს, გააკეთებს და დასკვნებსაც თვითონ. მცირე მეწარმეებისთვის რეალურად ეს ხდება სახელმძღვანელო თავისი პროდუქციის ბაზარზე უკეთეს ფასში წარსადგენა და მომხმარებლებისთვისაც შესაძლოა იყოს საინტერესო იმისთვის, რომ მათ იცოდნენ დაახლოებით რა ტენდენციები არსებობს და როდის შეუძლია თქვა ისეთი პროდუქტის შენახვა, როგორც არის მაგალითად ნიგოზი, რომელიც წინას ახალწოდ განსაკუთრებულ ფასს აიწეს. რეგიონების მიხედვით თუ შეგიძლიათ გამოყოთ რა ტენდენციები არის ამ მიმართულებით? რეგიონების მიხედვით ეს კონკრეტულად ამას ანალიტიკის სამსახური აკეთებს, ხა ჩვენ ტექნიკური მხარდაჭერა ვართ, ანუ უშუალოდ ჩვენი საქმე იყო ამ პროექტის ინიციატივა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად წამოწება, შემდეგ გაშლა იმპლემენტაცია და კონკრეტული ესე ანალიზი მზადდება რეგიონების პროდუქტების მიხედვით, ამას ვამუშავებთ ხა და ვაკეთებთ, ანუ გამოვფინეთ უკვე დეტალებს და დანარჩენ ახალ რეპორტებს ნელ-ნელა დავამატებთ. ახლა ეს მომავალში გვექნება ეს ინფორმაცია. თავად იმ სამუშაო ჯგუფს რაც შეეხება სოფლის მეურნეობის სამინისტროში იყო სპეციალურად გადამზადებული ჯგუფი, რომელიც სწორედ ამ პლატფორმისათვის შეიქმნა. რა უნარებს უნდა ფლობდნენ ისინი განსაკუთრებულს? რაში მდგომარეობდა ეს გადამზადების პროცედურები და რამდენად გრძელდება ჩართულობა თქვენი მხრივ უკვე ახალი ეტაპების გასავითარებლად? ორი რაუნდი გვქონდა, ახლა ალბათ მე-13-ს გვექნება ტრენინგები მთელი ქვეყნის მასშტაბით, ანუ ჩავედით მუნიციპალიტეტებში. გვაქვს შემუშავებული მეთოდოლოგიური სახელმძღვანელო, ანუ რა კითხვები უნდა დაუსვას, რომელ საათზე უნდა გავიდეს, რა დღეებში გადის, ანუ ყოველ კვირას კონკრეტული დღე გვაქვს, რომ თქვა ფასის გადახრა ან რაღაც სხვა ნებისმიერი ფაქტორით არ იყოს გამოწვეული, მაქსიმალურად რომ იყოს გასხრილულის გარეშე ფაქტორები. თან ამ ოპერატორებმა ეს რომ თქვა, ანუ ვინც გადიან ველზე ეს ადამიანები, ამათ აქვთ სიები, იციან სად უნდა მოიძიონ, ანუ ადგილობრივები არიან, ყველაზე აქტიურად სად არის ამოყრილი ეს კონკრეტული პროდუქტები, გამყიდველებთან მიდიან და იქნიშნავენ ფასებს, ანუ პირველ რიგში დისციპლინა და სისტემატიურობა არის თავარი აქ, მეტისეთ განსაკუთრებულს ხარფს არ ეთქოს, ანუ ველზე ის პროდუქტს სად არის და ყოველ სისტემატურად იაროს და მოაგროვოს ეს ფასები კონკრეტულ დროზე. რადგან მოსაოდნელი არის, რომ ადგილების შესაბამისად შესაძლოა კონკრეტულ შემთხვევაში პროდუქტი საერთოდ არ იყოს და საჭირო გახდეს ჩანაცვლება ან განახლება. ანუ სია, რომლის მიხედვითაც ისინი ამ ფასებს და მონაცემებს ადგენენ, რამდენად არის თავად მათზე დამოკიდებული თუ ეს წინასწარ შეთანხმების ხდება? ეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნახდება ცენტრალიზებულად, ანუ ამ სიის შედგენა. თუ რაღაც პროდუქტი გაქრა ან აღარ არის აქტუალური, რა თქმა უნდა კომუნიკაცია საკმაოდ ინტენსიურია, რეკავენ, იწერებიან, განხილვა ხდება, შეიძლება ეს პროდუქტი საერთოდ ამოვარდეს ან სხვა რამე ჩანაცვლდეს, რაც აქტუალური გახდება, იქნება იმ დროს ბაზრისთვის. ამ პლატფორმიდან კიდე რა სარგებლის მიღება შეიძლება, რა ხო არ გამოგრჩა? კიდე რა, ნუ ან ძალიან ინფორმატიული არის ზოგადად, ბევრი დასახელება როგორც თქვით, შაშლილი არის რეგიონებად, მუნიციპალიტეტებად. ეხა კატეგორიებად 9 ლოკაციაზე ახო გაშლილეთ, აი 9 რეგიონშია, შეიძლება შეგნით ბევრი და რამდენიმე მისამართი. ვა, ან სტატისტიკა უნდა იყოს ესევით საფურცელზე, აი სტატისტიკა შევზანდით აქეთ. ეს ხო? არა, მეორე. აი ეს. აჰა. ოპა, უი რა кай, ახლა თავმოყრე. ეს და მეორე არის კიდე. მეორეზე ვაპარაკობთ ახლა. აი ეს.
შემდეგ დღეებში დეკემბერი იწურება, მაგრამ ჯერჯერობით მაიცხებს, რომ სადეკემბრო ამინდები არ არის. ამიტომ კიდევ ერთხელ გადავხედოთ ამინდის პროგნოზს და კიდევ ერთხელ მართან ერთად დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გადაცემის ამ ნაწილში 2017 წლის მიწურულს კიდევ ერთ კომპანიასთან ერთად ვაჯამებთ, უბრალოდ კომპანიის არა, გარდა იმისა, რომ ჩვენი ერთგული პარტნიორები არიან, მათ ბიზნეს ისტორია ბევრისთვის ამაგალითად შეიძლება იყოს. კომპანია ფრეგოს ავტოგასამართსადგურებს წარმოადგენელი 6 ტიპის საწოვი ევროპის რამდენიმე ქვეყნიდან არის იმპორტირებული. 2013 წელს დაწყებული ბიზნესი დღეს 400-მდე ადამიანს ასაქმევს. მომხმარებლების ზრუნვას კი მთავარ ამოცანად ისახავენ. რუსუდან რამაზაშვილს, ფრეგოს გენერალურ დირექტორს მასპინძლობთ საქმიანობაში. მოგესალმებით, დილამ ფიტობისა, მადლობა სტუმრობისათვის. ერთგვარი კომპანია საქმიანობაში კომპანიების მხრიდან ჯერ ისევ არსებული, მაგრამ უკვე პრაქტიკულად დასრულებული 2017 წელს. თქვენი შეფასება მინდა მოვისმინო კომპანიისათვის, როგორი იყო 2017 ამ გადმოსახედი და საკმაოდ დატვირთული წელი აღმოჩნდა ფრეგოსთვის. ბევრი სიახლე იყო მათ შორის ჩვენი სტუდიიდანაც გაზიარებული. რა შეგიძლიათ გამოყოთ განსაკუთრებულად და როგორ აფასებთ? მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. რაც შეეხება გამოვლენილ 2017 წელს
შეფასებას ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა, რომ ეს წელი იყო საკმაოდ წარმატებული და მრავლის მომტანი ჩვენი კომპანიისთვის. გაიზარდა და გამყარდა მართული მუდმივი გამოცდილება, რადგან კომპანია გახდა უკვე 5 წლის და ეს დამერწმუნებით უკვე რაღაცას ნიშნავს. დაემატა 10 ახალი ავტოგასამართი სადგური და დასაქმდა დამატებით კიდევ 100 ადამიანი. შესაბამისად ჩვენს კომპანიაში დასაქმებულთა რიცხვმა 400 გადააჭაბა და დამერწმუნებით, რომ ეს საკმაოდ თანმიჯდავი რიცხვია. რა შეიძლება ლოიალობის მიმართულებებს, ამ მიმართულებითაც ვიყავით ძალზედ აქტიურები, შევქმნით რამდენიმე ტიპის ბარათი, დავხვეწეთ უკვე არსებული ლოიალობის სისტემები და ვიმუშავეთ მრავალ სხვადასხვა პროექტებზე. სოციალური მიმართულებითაც ასევე ძალიან აქტიურები ვიყავით, მრავალ პროექტში ვიყავით ჩართული, მაგრამ ამის ჩამოთვლას ახლა ამ ეთერში არ დავიწყებ, უკვე ბევრჯერ მაქვს ნასაურები ამ. იყო გამოწვევებიც, რომელსაც კომპანია იდგა, რა იმოტო კომპანია, მთლიანი ბიზნესი ზოგადად განსაკუთრებით რთული იყო შემოდგომა და სამთრის დასაწყისი ჩვენი ბიზნესისთვის ზოგადად, რადგან საერთაშორისო დონეზე მოხდა მზესაწოვის ფასის საკმაოდ მასშტაბური ზრდა, ასევე ეროვნული ვალუტის გაუფასურება მოხდა. ეს როგორ ხდება ხოლმე, წინასწარ არ გაქვთ იმპორტირებული, თუ იმავე სეზონზე გაძვირებული ფასით ჩემო? ხო, გაქვთ წინასწარ იმპორტირებული, მაგრამ საქართველოში არ არის იმდენი საშუალება, რომ დავასაწყობოთ სიტყვაზე 2-3 თვის მარაგი. ანუ მაქსიმუმ ქონდეს 1 თვის მარაგი იმპორტირებული. შესაბამისად, რაც ქონდა, ისიც თუ ძვირდება, რადგან ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსი რომ ძვირდება, ჩვენ ვიხდით დოლარში და შესაბამისად ქურთაშორის არალს ნახულობთ. კი ბატონო, ბაზარზე საკმაოდ აიწია ფასები ზამთრისკენ უკვე. ჩვენ მაქსიმალურად ზამთრული პერიოდი იყო ჩვენთვის, მაქსიმალურად შევძელით, რომ ცოტა დაბანიშნოს და დაგოსტაბილურებინა ფასები და გამდინარე აქედან კიდევ ყველაზე ხასაყრაფასიან ბრენდის იმიჯს ვინარჩუნებთ. სწორედ ეს ნაწილი, რომელზეც თქვენ ხშირად უსვამთ ხოლმე ხას, და მათ შორის საქმის კურსის სტუმრობისაც ბევრჯერ მოვისმინე, თქვენ ვებგვერდზე თუ შევამომხმარებელი, იქაც წაიკითხავს, განსაკუთრებით არის გამოყოფილი ლოიალობა მომხმარებლების მიმართ და ეს კამპანია, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში და არამხოლოდ წელს იყო წარმართული. თქვენც ახსენეთ, რომ იყო სიახლეები ამ ნაწილში. რა იყო და რამ გადაგაწყვეტინათ, რომ კიდევ დამატებითი, თქვა, ბენეფიტები ყოფილიყო გაცემული და რა გულისხმობს ეს ყველაფერი? ზოგადად დღევანდელ მომხმარებელს სოფლიო მასშტაბით და ასევე საქართველოში ლოიალობა და სერვისი ჭირდება. ისე უკვე აღარავინ აღარ დადის რომელიმე. უარს არავინ არ იძახის. კი ბატონო, ჩვენ ლოიალობის მიმართულებით, ანუ რამდენიმე ახალი ბარათი დავამატეთ, აქედან ყველაზე მასშტაბური იყო, მე გამოვყოფდი ფრეგო პერსონალს, ეს არის ბარათი, რომელიც დეკემბრიდან ჩაეშვა. სულახალია? კი, სულახალია, ფაქტობრივად 3 კვირა რაც ჩაეშვა და ამ ბარათის საშუალებით ჩვენს მომხმარებელს მისცა საშუალება ხუთეთრიანი ფასდაკლებით ისარგებლოს ჩვენს ქსელში არსებულ პროდუქტებს. ნებისმიერ ტიპის საწოვა, მე ვახსენე, რომ 6 ტიპის საწოვი არის ერთი, 6 ტიპის საწოვია, 4 ტიპის საწოვი, ანუ ევრო რეგულარზე, პრემიუმზე, რაც ყველაზე მოთხოვნადია ბენზინებს შორის და ევრო დიზელზე და დიზელ FS-ზე, რაც დიზელს შორის ყველაზე მოთხოვნადია ისარგებლოს ხუთეთრიანი ფასდაკლებით. ამისთვის უბრალოდ უნდა მოვიდეს ჩვენთან ოფისში ერთხელ და შემდეგ ონლაინ განახორციელებს შესყიდვებს. თუმცა ლოიალობის ბარათები აქვს თქვენს კონკურენტებსაც, ეს არ არის სიახლე და რაღაცა ფლად ინოვაციურობის ნაწილში არ გაცხადა. ამდენ კონკურენტუნარიანია სხვა ბარათებთან მიმართებით ის შეთავაზება, რომელიც ფრეგოს აქვს ამჟამად. ანუ კონკურენტუნარიანია გამდინარე იქიდან, რომ ჩვენთან არ გროვდება ფასდაკლებები, გარკვეულ ეტაპებზე არიღებ აწეულ ფასდაკლებებს, არამედ გააქვს და გააქვს ის მუდამ. ის არის შემთთვის ხელშესახები, არ ცვლით არაფერში, სიტყვაზე რაიმე ნივთში და ასე შემდეგ. ჩოვლებრივ შეიძლება მაშინვე მიიღო ფასდაკლება, ანუ ნაკლები თანხა გადაიხადო, ან დააგროვო და საწავე მიიღო, ანუ საწავეზე ეს ყველაფერი. ამასთანავე იგივე ლოიალობის მიმართულებით ჩვენი კონკურენტებიც საკმაოდ აქტიურად მუშაობენ და მე დიდ პატივს ვცემ ზოგადად კონკურენტებს, რადგან არის კონკურენტული გარემო, მომხმარებელი უკეთეს პროდუქტს იღებს მუდამ. და რა თქმა არ ჩემს აკეთებს იმ შესაბამისად, რომელიც უკეთეშეს და ამ შემთხვევაში ეს ნაწილი ნამდვილად საინტერესოა, თუმცა კიდევ ერთი კრიტერიუმი, რითიც მომხმარებელი ამ შემთხვევაში თქვენ სფეროში არ ჩემს აკეთებს, ეს არის ხარისხი და ეს არის ის შეთავაზებები, რომელიც ამ ხრივ კეთდება კომპანიაში. ბერჯეს როცა CIA-ფეზე ასაუბარე, ეს საკითხი წამოიჭრა. ამ ნაწილში მოთხოვნები ბერჯე აღვიღნიშნავს, რომ საქართველოში არ არის ჯერჯერობით ფლად იმ სიმაღლეზე კანონმდებლობით განსაზღვრული, მაგრამ კომპანიები ხშირად აღნიშნავენ, რომ მათ აქვთ მცდელობა და სურვილი, რომ უკეთესი ხარისხის საწოვი შემოიტანონ. რა ხდება ფრეგოს შემთხვევაში და რა მიმართულებას ეხართ ახლა? ანუ ჩვენ გვაქვს ევროპული ტიპის საწოვი, გვქონდა კიდევაც ევროპული ტიპის საწოვი, რომელიც აბსოლუტურად იჯდა ყველა იმ სტანდარტში, რაც საქართველოში იყო დადგენილი, თუნდაც ის გოგირდის მაქსიმალური შემცველობა, რომ შემოგეტან საწოვი და ასე შემდეგ. ზოგადად საწოვი არის საკმაოდ სენსიტიური თემა, იმიტომ რომ გარემოდაცვასთან ასოცირდება, ასე ვთქვათ, რადგან ეს არის გამონაბოლქვი და ჩვენთვის ყოველთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ცხოვრობთ ამ ქალაქში, შესაბამისად
სუნთქავთ გამონაბოლქს, რაც გვინდა თუ არ გვინდა ავტომობილები გამოყოფენ. ამ მიმართულებითაც გვექნება სიახლე 2018 წელს. ეს იქნება ახალი ტიპის პროდუქტი, სრულიად ახალი ტიპის პროდუქტი, რომელიც ქართულ ბაზარზე ჯერ არ ყოფილა. ამ პროდუქტზე მუშაობთ 6 თვეა უკვე. ანუ ქარხნული წარმოების დონეზე მუშაობთ და ეს იქნება აბსოლუტურად ეკომეგობრული. არ მინდა დეტალებზე საუბარი უბრალოდ, იმიტომ რომ საწოს მოყვება კატალიზატორი. არა, საწოს კატალიზატორი, როდესაც მოყვება, ის ოქტანობას უწევს ან ცეტანოლიზს. ამ შემთხვევაში ეს იქნება ეკომეგობრული საწავი. ანუ ბიომიმართულების საწავი იქნება და შესაბამისად გამონაგობი ფაქტობრივად არ აქვს ხარისხით იგივენაირია, როგორც არის ჩაოლებრივი დიზელი. უბრალოდ ჩაეშვება ეს პროდუქტი გაზაფხულზე და თვალ წინასწარ არ უნდა ლაპარაკი, მაგრამ აუცილებლად გაზაფხულისთვის აუცილებლად, მაგრამ მე კიდევ ერთი მიმართულება, როგორც მომხმარებელი მიყვებით ამ პუნქტობრივად, რატომ შეიძლება და კრიტერიუმებით შეიძლება ამ შემთხვევაში არჩევანის გაკეთება, ეს არის კომფორტი. თქვენ თქვით რომ და ჯამში 10 დაემატა, ხო, წელს 10 ბენზინგასამართი სადგური. ეს დამნიშნულოვანია მომხმარებლისთვის, როცა არ უწევს საწოვის შეცვლა და ამ შეცვლისთვის მას არ ჭირდება, არ შესაძლოა, არ ჭირდება ბევრი სიარული იმისთვის, რომ მიაგნოს კონკრეტულად ერთი ბრენდის ამ შემთხვევაში ბენზინგასამართ სადგურს. ამ მიმართულებით რა ხდება? თბილისს გავწდით უკვე დიდი ხანია და ძალიან ბევრი ავტოგასამართი სადგური უკვე საქართველოს მთელ ტერიტორიაზე მოედო. რა ირისათვისებას გეკმაოთ, რომელი მიმართულებისათვისებას გეკმაოთ? ზოგადად ჩვენთვის ქსელის განვითარება საკმაოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იგივე თქვენ ახსენეთ, მომხმარებლისთვის მნიშვნელოვანი არის აროს ბევრი და მაქსიმალურად ახლო ლოკაციაზე მივიდეს, ჩაისხეს საწავე და გააგრძელოს გზა. ახლა რამდენი ერთეულია? ახლა არის 33 ერთეული, 23-ში დაიწყეთ რამდენად? 2013-ში ერთით. ერთიდან 33. კი ბეტონო, ახლა კიდე 34 დაემატება მარშალ გერმანის გამზირზე აგროჰაბი, რომელიც ჰიპერმარკეტი, მის გვერდით ზუსტად და საკმაოდ კარგი ადგილია იმისთვის, რომ მოემსახუროს ჩვენს მომხმარებელს და გარდა ამისა გვაქვს სამომავლო გეგმები, რა თქმა უნდა. უბრალოდ მინდა ერთი რაღაც თქვა, რომ სერვისი, რაც თქვენ ახსენეთ, საკმაოდ მნიშვნელოვანი არ ამატო ჩვენი, არ ამატო ყველა მომხმარებლისთვის და კორპორატიული მომხმარებლებისთვის გვაქვს ჩვენ სიახლე, რომელთაც უკვე ჩვენი საკმაოდ ბევრი კორპორატიული მომხმარებელი კარგად სარგებლობს. ეს არის მობილური აუზი. ეს არის ჩოლებრივი აუზი, რომელსაც მომხმარებლები გვიყვეთ ან 5-დან 20-მდე შეგვიძლია გავაკეთოთ, თუნდაც 25. მასზე დამონტაჟებულია ეს ჩამსხმელი სვეტი და შესაბამისად მათი სრული ზარმ მივაწოდებთ იმ ადგილას, სადაც მათ უნდა. ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იმ კორპორატულ მომხმარებლებისთვის, რომლებიც მაგალითად გზის საფარის დაგებაზე მუშაობენ და კონკრეტულ ლოკაციებში არ არიან მიბმული და დადიან, ასე ვთქვათ, ძალიან საქართველოში. ეს აუზი დაყვებათ თან და შესაბამისად ჩამსხმელი სვეტი თვითონ აბსოლუტურად თავის სრული ზარმ განაწილებენ საწავს. ჩვენ უბრალოდ შემდეგ მიწოდებას ვახორციელებთ საწავის აუზში. მოსიარულებენ ესე სადგურები. აუს ფაქტობრივად საკუთარი ბენზინგასამართი სადგური აქვს ამ ხალხს. ანუ ჩასაბმელზე საუბრობთ, თუ დამოუკიდებლად. აუზი არის, რომელიც დაიდება სპეციალურ დიდ მანქანაზე, მიდის, სადაც გინდათ დადგავთ, იმას მიერთებული აქვს ჩამსმალი სვეტი, ერთ პროდუქტიანი, ორ პროდუქტიანი, შეუძლებს ბენზინი, დიზელი, რაც თავის სრული სამ მართოს ეს ყველაფერი, დადგავს, ჩაასხავს, ჩვენ მოუტან ჩაასხავს საწავს, ის გამოიყენებს. და რამდენი სადგურით აპირებს? თორე რა ხან გეგმებზე ავლაპარაკდით, 2018 წელი უკვე პრინციპში დადგა. 2018 წლის დახურვისთვის რა იქნებით? 2018 წლის დახურვისთვის გვექნება პლუს 1, ანუ ეს აგროჰაბისთან ავტოგასამართი სადგური რაც ვახსენეთ, მაგრამ 2018 წელს ძალიან ამბიციური გეგმები გვაქვს განვითარების მიმართულებით. წინასწარ დაანონსება არ მინდა, მაგრამ სავარაუდოდ წლის დასაწყისში პარტნიორული ურთიერთობებით, ანუ საკმაოდ დიდი რაოდენობის ავტოგასამართი სადგურებით გავიზრდებით. იცვლება თუ არა სტრატეგია კომპანიის და ის რაც მე თავში ვახსენე, ლოიალობა კლიენტების მიმართ და გამოგარკვეული თქვა კამპანიები, რომელიც 2017-ში აქტიური და აქტუალური იყო თქვენთვის, რამე სიახლეებს ხომ არ შეიძლება ან ხომ არ იქნება ამ შემთხვევაში უკვე ბიზნეს სტრატეგიის ცვლილება თქვენი მხრიდან? ანუ სტრატეგია არ შეიძლება იმ მიმართულებით, რომ ჩვენ მომხმარებელს თავაზობთ ძალიან კარგი ხარისხის საწავს მაქსიმალურად ხასაყრელ ფასად და ამისთვის ვაკეთებთ ყველაფერს. იქნება ეს სხვადასხვა ტიპის ლოიალობის სისტემა, იქნება ეს ახალი პროდუქტი, იქნება ეს ახალი გახსნილი ავტომაგასამართი სადგური, უფრო მეტად კომფორტული, იგივე თუნდაც მომხმარე ლოიალობის სისტემა განვითარებული ხომ, რომ ნერგავ ერთია და შემდეგ ამას მუდმივ განვითარება ჭირდება. ანუ რა სიახლე იქნება გითხარით ის, რომ იქნება ახალი ტიპის პროდუქტი და იქნება ბევრად ალბათ ორმაგად გაზრდილი ავტოგასამართი სადგურების ქსელი. ამას 2018 შეიძლება ნახოთ. ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ, რა თქმა უნდა, წარმატებულ 2018-ს. მადლობა 2017
17-ის ჯერ ისევ მიმდინარე წლის შეჯამებისათვის და მადლობა სტუმრობისათვის რუსუდან რამაზაშვილის ფრეგოს გენერალურ დირექტორს მასპინძლობდით საქმიან დილაში და სანამ დავამშვიდობთ მაყურებელს კიდევ ერთხელ უნდა დაუბრუნდე შვიდკაცას შესრულებულ ამ შემთხვევაში მრავალჟამიერს და საქართველოს ჰიმნს რომელიც ზაზა ფაჩულიას თამაშის წინ საგანგებოდ მისი სპეციალური სათამაშოს პრეზენტაციისათვის შედგა ამერიკის ჰიმნის შემდეგ შესვენებაზე სწორედ ამრეჩულობრივი სანახაობის მომსწრე გახდნენ სტადიონზე შეკრებილები. ამასობაში დავამშვიდობებით თან ჩვენს მაყურებელს. წინ ქალების ნარატივი გელოდებით გვანცალაღიძესთან ერთად და რა თქმა უნდა საქმის კურსი ზუსტად 15 საათზე. ხვალ დილით 8-ზე შეხვდებით პირველ ეთერში.